დილა მშვიდობისა ყველას 9 ოქტომბერიც დადგა ეს სამშაბათი საქმიანია ჩვენი მაყურებლებისა და რესპონდენტებისათვის აბა ბედნიერი დღე ყველას ბოლო 10 წელიწადში ნომინალური ხელფასი 4.7 კონკრეტულ რიცხვებში კი შემდეგის და არის 368-დან 999 ლარამდე ფიქსირდება. აქ საინტერესოა ისიც რომ საქსტატის ინფორმაციით საქართველოში საშუალო ხელფასის ზრდა შარშან მთლიანად არასახელმწიფო სექტორმა განაპირობა. ღვინის ექსპორტი ზრდის ტენდენციას ინარჩუნებს ქართული ღვინო მაშ მონღოლეთის ბაზარსაც აქტიურად ითვისებს და უტევს. დაგვთით დამხტურებო სოფლიო მართლობის ინდიკატორების კვლევის თანახმად სოფლიო ბანკმა თავის ვებგვერდზე გამოაქვეყნა რომ საქართველოს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ინდექსის მიხედვით ლიდერ ქვეყნებს შორის არის. ზრწოდეთ. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონზე ბიზნეს ომბუდსმენის 4 შენიშვნიდან პარლამენტმა 2 გაითვალისწინა. TBC საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის სასამართლოში ჩივილს გეგმავს ვახტანგ გუცხრიკიძე გუშინ მედიის წინაშე განმარტებებით წარსდგა. 2.5 წლის შემდეგაც გადაუწყვეტელი პრობლემა ბავშვთა სამყაროს დაზარალებულები სარჩელის სტრასბურგის სასამართლოში შეტანას გეგმავენ. კომპანია ჯეოსომა არსებობა შეწყვიტა სიქმნეთმა ყველა აქტივი და ვალდებულებაც სრულად გადმოიბარა. რაჭული რთველი გრძელდება და ადგილობრივ ბიზნესს კიდევ ერთი ყურძნის გადამამუშავებელ საწარმო ზედაშე ამბროლაურის მუნიციპალიტეტში სთავაზობს. გურმანებისთვის გვაქვს სიახლეები ქართული დელიკატესის დამბალ ხაჭოს სამრეწველო წარმოებას მხოვი 2017 წელს 2017 არა 2019 წელს იწყებს. დილა მშვიდობის ყველას მოვიქოკეთ საქმიანები BMG სრულად არის მზად რომ წარმოადგინოს თქვენთვის საკმაოდ საინტერესო ეთერი. ცხადია გაინტერესებს ყველა და ყველაფერი რაც კი შეიძლება იყოს დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის სწრაფ ეკონომიკურ ზრდასთან. კაი გამარჯობა თქვენი მე გიორგი ისაკაძე ვარ ეს საქმიანი დილა. ამ კვირაში კავკასიას საფრანგეთის 40 წლის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი სტუმრობს. იგი აზერბაიჯანს და სომხეთს ეწევა. თუ მისი ვიზიტი სომხეთში იოლად განსაჭრეტი იყო სომხური ლობის და ფრანკოფონიის სამიტის ფონზე, რომელიც სომხეთში 12 ოქტომბერს გაიმართება. გავლენიანი ლეტრიბიუნ აქვეყნებს ინფორმაციას, რომ მაკრონის ბაქოში ჩასვლა მთიანი ყარაბაღის პრობლემის მოგვარებაში გააქტიურებულ ჩართვას უკავშირდება და ალბათ უფრო მეტადაც კონტრაქტს. სამხედრო ტექნიკური კონტრაქტი, რომელიც გაფორმდება ორი ქვეყნის საფრანგეთის და სომხეთის საფრანგეთის და აზერბაიჯანის შესაბამის სტრუქტურებს შორის საკითხი ეხება აზერბაიჯანის მიერ ფრანგული ნავალ გრუპისგან 3 საპატრულო გემის შეძენას, რომელიც საბოლოოდ ბაქოს გემჩენებელ ქარხანაში იწარმოება. მაკრონის ვიზიტს ბაქოში თავისი ფასიც აქვს. ჯამში 2 ქვეყანა 9 მილიარდი ღირებულების კონტრაქტებს მოაწერს ხელს. შორის აქვე ღირს გახსენებათ ამასწინათ ამოვიკითხე რომ ბოლო 10-15 წელიწადია ისრაელი აზერბაიჯანთან და საქართველოსთან გაძლიერებულად მუშაობს სწორედ სამხედრო მიმართულებით, თუმცა განსაკუთრებით აზერბაიჯანთან სამხედრო მიმართულებით. აი ამას აღნიშნავს ისრაელის გენშტაბის გადამდგარი მაღალჩინოსანი. იგი თადარიგის პოლკოვნიკია, ეხლა უკვე სამხედრო ექსპერტია და მისი სახელია მარკ ბაბოტი. ისრაელი ყიდის და იმავდროულად აზერბაიჯანში დაზვერვის თანამედროვე სისტემებს აწარმოებს. უპილოტო წარმოებებზე და სისტემებზეა საუბარი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნების სადაზვერვო სამსახურების გასანეიტრალებლად იქმნება. აზერბაიჯანის საზღვაო და საჰაერო ძალების სრულ აღჭურვაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი ისრაელის მხრიდან და გარდა ამისა აზერბაიჯანი ისრაელისთვის ნავთობის ტრადიციული მიმწოდებელია. თანამშრომლობა ამ სფეროში საკმაოდ სერიოზულ მასშტაბებს აღწევს და ამის დასტურია ისრაელის თავდაცვის მინისტრის ავიგდორ ლიბერმანის ვიზიტის აზერბაიჯანში.
ხო, აი რას ვაკეთებთ ჩვენ ქართველები, ანუ ამასობაში, ანუ ტექნოლოგიური განვითარების მიმართულებით, ან სამხედრო თავდაცვითი სისტემების წარმოების ან გნებავთ არსებული დახვეწის თვალსაზრისით. ხო, თუ გადახედავ სახელმწიფო ბიუჯეტს, საუბრობ 2019 წლის პროექტზე, ბევრს არაფერს. იზორიას უწყებას პირველადი ვარიანტით 12 მილიონი ლარი მოაკლდება. დანარჩენი და როგორ ჩამოყალიბდება ბიუჯეტი წლის ბოლომდე ვნახავთ. და მაინც არც ქართველები ვართ ჯამში უსაქმოდ საზღვარგარეთად. საზღვარგარეთზე ოდნავ მოგვიანებით მანამდე აქაური ქართული ლოკალური ამბები უნდა მოგიყვეთ. საქართველოში ახალი მოიერიშე თვითმფრინავი JE-31 ბორა 2020 წლისთვის დამზადდება. ამის შესახებ BMG-ს თბილავი ამშენის დირექტორმა ნოდარ ბერიძემ განუცხადა. მისი თქმით, პროექტი აქტიურ ფაზაშია და მოლაპარაკებებს ძრავი შერჩევის მიზნით უკვე რამდენიმე ქვეყანასთან აწარმოებენ, რაც საკმაოდ რთული და შრომატევადი პროცესია. მოიაზრება სხვადასხვა ქვეყნის წარმოების ძრავები, მათ შორის ფრანგული, ამერიკული. ეს იქნება სუ 25-ის მოდერნიზებული ვერსია. თუმცა თბილავი ამშენში აქვს სურვილი, რომ ამ საბრძოლო თვითმფრინავში არც ერთი დეტალი არ იყოს რუსული წარმოებისა. აი ამას აღნიშნავს ნოდარ ბერიძე. სხვა შორის ბორა, მეგობრებო, ესეც ამოვიკითხე. ქართული სიტყვაა და იგი ნიშნავს როგორც ძლიერ ჩრდილოეთის ქარს, ასევე სახელწოდება ქორისებრთა ჯიშის ფრინველისა და თვითმფრინავს მისმა მესვეურებმა ეს სახელი სწორედ აქედან შეარქვეს. და შეურჩიეს. ციფრი 31 კი, თბილავი ამშენის საპატივცემულოდ არის შერჩეული, რაც თავისთავად 31 საავიაციო ქარხანას მოიაზრებს. ისევ ნოდარ ბერიძეს დავესესხები, მოიერიშე თვითმფრინავის სავარაუდო ღირებულება, რომელიც საქართველოში 2020 წლისთვის უნდა დამზადდეს 20 მილიონი დოლარი იქნება და დამკვეთები არაბული ქვეყნები, აზია და აფრიკა იქნებიან, პოტენციურ დამკვეთებად ასევე მოიაზრებიან უკრაინა და ევროპის ქვეყნები. მე მიყვარს ისტორიული გადახვევები და მსგავსად გუშინდელი ისტორიისა თბილ გაზზე, ორი სიტყვით თბილავი ამშენზეც გეტყვით. თბილავი ამშენის ქარხანა მოიერიშე სუ 25-ებს 1979 წლიდან უშვებს და დღესდღეობით ამ ტიპის თვითმფრინავების ერთადერთი მწარმოებელია. მას 1000-ზე მეტი აღნიშნული ტიპის მოიერიში აქვს დამზადებული. კომპანია ერთადგილიან და ორადგილიან სუ 25-ებს აწარმოებს და ასევე იღებს შეკვეთებს მათ კაპიტალურ რემონტზე და მოდერნიზაციაზე. სხვათა შორის ქარხანაში ასევე საბრძოლო ვერტმფრენების კაპიტალურ რემონტსაც ატარებენ. არ მინდა დამავიწყდეს, გუშინ საინტერესო განცხადება გააკეთა ბრიუსელიდან დაბრუნებულმა თავდაცვის მინისტრმა, კვლავაც შევიძენთ მნიშვნელოვან შეიარაღებას ამერიკის შეერთებული შტატებისგან. ეს არის ლევან იზორიას გზავნილი. ეხლა კი დაპირებული სიახლეები ქართველების ყოჩაღობაზე და მადლობა ღმერთს რომ არა ყაჩაღობაზე და უამრავი გემრიელობები საზღვარგარეთიდან. თვის ბოლოს ქართული რესტორანი ხაჭაპური ბუდაპეშტში ახალ მისამართზე გაიხსნება, გაფართოებული რესტორანი ბაიჩი ჟილინსკის მემკვიდრედ ბაიჩი ჟილინსკის მე-17 ნომერში დაიდებს ბინას. შენობაში ამ ეტაპზე გახურებული რემონტი მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ ხაჭაპური პირველი ქართული რესტორანია ბუდაპეშტში, რომელიც 2013 წელს გაიხსნა და წარმატებით ფუნქციონირებს. რესტორანში ქართული კერძების და ღვინის დაგემოვნება შესაძლებელი. კიდევ ერთი ამბავი არის ის, რომ თელავის რაიონის სოფელ კისისხევში გუშინ ანა ამაზე საუბრობდა დათო თურქესტანიშვილმა, რომელიც პოლონეთში ასევე ცნობილი რესტორნის რუსიკოს მფლობელია. ადგა და ამ არაჩვეულებრივმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ ბაბუის სახელობის შატო და მარანი ააშენოს. BMG-ს ესაუბრა კიდეც ბევრი და სიმბოლურად ელიზბარ 1918 სახელწოდებით ფუნქციონირებს ეს შატო და მარანი და ერთდროულად 20-მდე ადამიანს მოემსახურება. ბუტიკის ტიპის სასტუმროში 7 ნომერი მოეწყობა და ნომრის ღირებულება 150-დან 200 ევრომდე იქნება. დათო თურქესტანიშვილი ამბობს, რომ სასტუმროში მაქსიმალურად ოჯახურ გარემოს ქმნიან. და ქართველებს ქართული სამზარეულოთი გაუმასპინძლებიან სტუმრებსაც და ადგილობრივ მოქალაქეებსაც და საკვების მომზადების პროცესშიც მიიღებენ მონაწილეობას.
გუშინ მოგახსენეთ, რომ საერთაშორისო არბიტრაჟში ყაზტანგასსა და საქართველოს შორის მიმდინარე დავის მორიგების დასრულების შედეგად საქართველოს ბიუჯეტიდან 486 მილიონი ლარის გადახდის ვალდებულება მოეხსნა. მოგეხსენებათ, რომ 2017 წლის 7 აპრილს ჯერ კიდევ ყაზახურმა კომპანია ყაზტანგასმა საერთაშორისო არბიტრაჟში საქართველოს წინააღმდეგ სარჩელით მიმართა. ყაზტანგასი როგორც მოსარჩელე ითხოვდა არაპირდაპირ ექსპროპრიაციისა და სამართლიანი თანასწორი მოპყრობის დარღვევის ფაქტის დადგენას და ეს იყო გამოხატული ზარალის სახით 187 მილიონ 902,000 დოლარის სახით, რაც ეროვნულ ვალუტაში, როგორც გითხარით, მოქმედი კურსით თითქმის 9 მილიარდი ლარია. მოკლედ, კომპანია ყაზტანგას თბილისში ყაზახურმა კომპანიამ მართვა 2009 წლიდან საქართველოს ბიუჯეტის მიმართ დაგროვილი 80 მილიონიანი დავალიანების გამო დაკარგა. 2010 წლიდან ყაზახურ კომპანია საქართველოს მთავრობის მიერ დანიშნული დროებითი მმართველი ხელმძღვანელობდა. ამასობაში ჩვენს მიერ ჯერ კიდევ სექტემბერში ნახსენები კომპანია Bold Bay Ltd ყაზახურ მხარესთან საკმაოდ ხანგრძლივი მოლაპარაკების შემდეგ მოლაპარაკები დაასრულა და ამ კომპანიაზე ჩვენ უკვე როგორც გითხარით სექტემბრის დასაწყისში გესაუბრებოდით როგორც ყაზტანგასის შესაძლო მფლობელზე Bold Bay Ltd რომელიც საქართველოში რეგისტრირებული მსხვილი ქართული ბიზნეს ჯგუფის კომპანია CBS ჯგუფის ნაწილს წარმოადგენს მან უკვე ხელი მოაწერა ხელშეკრულებას და კომპანია და შპს ყაზტანგასის 100%-იანი მფლობელიც გახდა. მათ განცხადებებიც გააკეთეს ძალიან მნიშვნელოვანი გუშინ და ჩათვალეს საჭიროდ რომ განემარტათ საზოგადოებისთვის რომ ოფშორში რეგისტრირებული კომპანიის მეშვეობით წილის შეძენა ყაზახური მხარის მიერ გასხვისების პროცესის მხოლოდ ტექნიკური ნაწილის გამარტივების გამო მოხდა და ჯგუფი რეალურად ყაზტანგას თბილისის წილის საქართველოში რეგისტრირებულ კომპანიაზე გადმოცემას უახლოეს პერიოდში განახორციელებს. მორიგების დროს საქართველოს მთავრობამ კომპანიას არსებული დავალიანება ჩამოაწერა, თავის მხრივ ინვესტორმაც გაანთავისუფლა ყაზტანგას თბილისის დედა კომპანიის წინაშე არსებული დავალიანებისგან და ასევე კომპანიის 100%-იანი წილი ყაზტანგას კომპანიამ შესაბამისად Bold Bay-ს დაუთმო. საბოლოო ჯამში გარიგების ღირებულება კონფიდენციალური რჩება და მარშალის კუნძულებზე დარეგისტრირებული კომპანია CBS ჯგუფის წევრი კომპანიაა. ყაზტანგას თბილისი დატოვა დირექტორმა სანჯარ შოკატაევმა და შესაბამისად Bold Bay-ს ხელმძღვანელად და გენერალური დირექტორი კი იქნება ნიკა ჭიაურელი. კომპანიაში ჯერ კიდევ რჩება სპერტს მმართველი. ნიკა ჭიაურელი ჩემთვის მონატრებული რესპონდენტია და მიხარია რომ ის იქნება საქმიანი დილის ექსკლუზიური სტუმარი. თუმცა ნიკა არ არის ერთადერთი ჩვენი სტუმარი დღეს 3 საათიანი ეთერი დახუნძლულია საინტერესო თემებით და სპიკერებით. 9 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ თორნიკე გვაზავა, ევა ბოჭორიშვილი, გოგა მელიქიძე, ლევან მუხუზვა, ანდრო ასლანიშვილი, ნიკოლოზ ჭიაურელი და ლაშა ბერეკაშვილი. დილა საქმიანია ტელეპირველზე. დილამშვიდობის ანა. დილამშვიდობის გიორგი. როგორ განწყობაზე ხარ? არაჩვეულებრივზე, მით უმეტეს ასეთი აქტიური ემთხვევა თუ არა თქვენი განწყობა ჩვენი საეთეროს განწყობას? იმედი მაქვს რომ კი და მით უმეტეს ჯერ კიდევ არის დრო რომ ასეთი საინტერესო თემებით შეიქციონ თავი, როგორც ეს დილიდან ვაცნობთ, თუმცა სულ რაღაც კვირა ნახევარი რჩება დაახლოებით არჩევნებამდე და ამ თემას ჩვენებურად რა თქმა უნდა ვეხმაურებით. თურქეთი, ირანი, რუსეთი ეს არის ის სამი ძირითადი ქვეყანა, საიდანაც ყველაზე ხშირად მოქალაქეობის მიღებას ითხოვენ საქართველოში, შესაბამისად აკითხავენ იუსტიციის სახლს და ასეთი მოთხოვნებიც ფიქსირდება. საინტერესოა ბოლო 2 წლის განმავლობაში, მაგალითად 2016 წლის 16 სექტემბრიდან 2018 წლის 17 აგვისტომდე პერიოდში ჩვენს ქვეყანას მოქალაქეობა და ბინადრობის უფლება უცხო ქვეყნის რამდენ მოქალაქეს მიენიჭა. ნილ ონგურაშვილის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ ამ თემაზე.
ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოს თავისი მომავალი 15229 უცხო ქვეყნის მოქალაქემ დაუკავშირა. 2016 წლის 16 სექტემბრიდან 2018 წლის 17 აგვისტომდე პერიოდში ყველაზე მეტი 6447 მოქალაქეობის მიმღები პირი არის რუსეთიდან, 298 თურქეთიდან, 194 კი ირანიდან. მოქალაქეობის მოთხოვნის სურვილით საქართველოს იუსტიციის სახლს 26040 პირი ესტუმრა აქედან, მხოლოდ 6303 არ დაკმაყოფილდა. ბოლო 2 წლის განმავლობაში ბინადრობის უფლების მოთხოვნის სურვილი 52248-მა უცხო ქვეყნის მოქალაქემ გამოთქვა, საიდანაც 38284 პირს დაუკმაყოფილდა, ხოლო 8344-მა კი უარი მიიღო. ამ ადამიანებს საქართველოში აქვთ ხმის მიცემის უფლება. არჩევნებში ხმის მიცემის უფლება ასევე აქვთ პირებს, ვინც ორმაგი მოქალაქეობის სტატუსი მოიპოვა, რაზეც ბოლო 2 წლის განმავლობაში 58143-მა უცხო ქვეყნის მოქალაქემ მიმართა იუსტიციის სახლს. ამ სტატუსის მფლობელი სრული უმრავლესობაც 41631 პირი არის რუსეთის მოქალაქე, 2326 თურქეთის, ხოლო 525 ირანის მოქალაქე. მათთან ერთად მოქალაქეობა მიენიჭა ამერიკის შეერთებული შტატების 1768 მოქალაქეს, 1222 აზერბაიჯანელს, 2158 ისრაელის, 1666 საბერძნეთის, 1936 სომხეთის, 1061 უკრაინის და 389 ყაზახეთის მოქალაქეებს. დანარჩენი ქვეყნების მონაცემები ამ ნიშნულს ბევრად ჩამოუვარდება. ჯამში იუსტიციის სახლს 118 სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქემ მიმართა. გერგი, საქართველოში სტუმრებსაც უხვად უმასპინძლდებით ხოლმე და არიწმუნებული ვარ, რომ არანაკლები სიუხვით ვიქნებით ქართული ღვინით მსოფლიოს სხვადასხვა ბაზარზე წარმოდგენილები. განახლებული მონაცემებით ქართული საექსპორტო ღვინის ღირებულება 22%-ით არის გაზრდილი. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით იანვარ-სექტემბერში საქართველოსთან მსოფლიოს 53 ქვეყანაში ექსპორტირებულია 60 მილიონი ბოთლამდე ღვინო. ეს 13%-ით აღემატება 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს და ექსპორტირებული ღვინის ღირებულება, ეს კი გაცილებით იოლი დასათვლელია, 150 მილიონი დოლარია და გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ანა არც მეტი არც ნაკლები 22% შეადგინა. American Association of Wine Economics-ის მიერ გამოქვეყნებული მაჩვენებლების მიხედვით 2014-16 წლებში ექსპორტზე გატანილი 1 ლიტრი ღვინის საშუალო ღირებულებით $3.49 საქართველოს მსოფლიოში მეხუთე ადგილს იკავებს. ღვინის ეკონომისტების ამერიკული ასოციაცია პრესტიჟული ამერიკული ორგანიზაციაა და მის მიერ შედგენილი რეიტინგით პირველ ადგილზეა საფრანგეთი. მას ახალი ზელანდია მოსდევს. მესამე ადგილზე კი შეერთებული შტატებია. საქართველოს ერთი ადგილით ავსტრია უსწრებს, რომელიც რეიტინგში მეოთხე ადგილს იკავებს. საქართველოს ჩამორჩებიან ხორვატია, არგენტინა, პორტუგალია, გერმანია, იტალია და ასე შემდეგ. საქართველოს შემთხვევაში ექსპორტი გაზრდილია იაპონიაში 68%-ით, პოლონეთის შემთხვევაში 32%-იანი ზრდა და დიდი ბრიტანეთი 22%. ზრდა ფიქსირდება ევროპისა და ამერიკის მიმართულებებით. რუმინეთი, ჩეხეთი, ნიდერლანდები, გერმანია, ლიეტუვა, ესტონეთი, კანადა, საფრანგეთი, ლატვია და ასე შემდეგ. ასევე მზარდია ექსპორტი ტრადიციულ ბაზრებზე და აზიის მიმართულებით. თურქმენეთი 80%, ყირგიზეთი 54%, ყაზახეთი 30%, მონღოლეთი 44%, უკრაინა 27%, ბელარუსის შემთხვევაში 13%-იანი ზრდაა და რუსეთში 11%. ცოტა ინფორმაცია კიდევ რომ მივამატოთ, ექსპორტი ორი ქვეყნების პირველი ხუთეული ასე გამოიყურება: რუსეთი, უკრაინა, ჩინეთი, ყაზახეთი და პოლონეთი. მოკლედ საინტერესო სტატისტიკაა მე მგონი. ღვინოზე და წლევანდელ მონაგარზე საუბარს დღეს კიდევ დაუბრუნდებით. საინტერესო სპიკერები გვეყოლება საქმიანი დილის შემდეგ ბლოკებში და არა მხოლოდ ღვინისა თუ ყურძნის მოსავლიანობაზე. მანამდე კი მოდი ხა ერთად უკვე მოვქოკოთ დღევანდელი საქმიანი დილა. მაშასე, კომპანია სილქნეთმა შეძენილი აქტივის შერწყმის პროცესი საკმაოდ აქტიურად დაასრულა და ჯეოსელმა როგორც დამოუკიდებლმა კომპანიამ არსებობა შეწყვიტა. საწარმო ზედა შეში, სადაც წლიურად 60 ტონაზე მეტ ყურძენს გადაამუშავებენ, სეზონზე 65 ადამიანი არის დასაქმებული. ადიგენსა, დერცელსა და კიკიბოსთან მისასვლელი შემოვლითი გზის მშენებლობა 2018 წელს ვერ დაიწყება.
გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია აღმასრულებელ საბჭოში მისაღებად საქართველოს კანდიდატურას განიხილავს. ინიციატივა ბუდაპეშტში ტურიზმისა და ციფრული ტრანსფორმაციის საერთაშორისო კონფერენციაზე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული სააგენტოს ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გიორგი ჩოგოვაძემ წამოაყენა გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის კონფერენციას ცხადია დაესწრო მისი გენერალური მდივანი ზურაბ პოლოლიკაშვილი. ღონისძიებაში ასევე მონაწილეობდა აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე სულხან ღლონტი. აღმასრულებელ საბჭოში საქართველოს გაწევრიანებასთან დაკავშირებით გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია უახლოეს მომავალში მიიღებს გადაწყვეტილებას. პოლიკა, აბა შენიცი ახლა, არ დაგვაღალატო. ყველაფერი დანარჩენისთვის არის ჰანა ლაპიაშვილი, რომელიც წარმოგვიდგენს ბიზნესზე და ეკონომიკაზე სიახლეებს 9 ოქტომბრისთვის. და სულ რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო ამბებს ვიწყებთ. წარმატებული ეთერი. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონზე ბიზნეს ომბუდსმენის 4 შენიშვნიდან პარლამენტმა 2 გაითვალისწინა. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენმა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში შესატანის ცვლილებაზე საკანონმდებლო ორგანოს რეკომენდაციით ამ წლის 20 აგვისტოს მიმართა. ცვლილებების მიხედვით შრომის პირობის მაკონტროლებელი ორგანო არ იქნება შრომითი უფლებების დაცვის კონტროლის უფლებამოსილების მფლობელი და მაკონტროლებელი ორგანოს წარმომადგენლის მიმართ წინააღმდეგობა არ იქნება სისხლის სამართლებრივად დასჯადი ქმედება. აპარატში მიაჩნიათ, რომ დაგეგმილ ცვლილებებში კვლავ რჩება 2 კრიტიკული საკითხი და მათი რედაქტირებისათვის ისინი მუშაობას გააგრძელებენ. კომპანია ჯეოსელიკი არსებობას წყვეტს. სილქნეტმა შეძენილი აქტივის შერწყმის პროცესი ოფიციალურად დაიწყო. მიერთების შედეგად ჯეოსელის ყველა კრედიტორ-დებეტორ კონტრაქტორი გახდება სილქნეტის კრედიტორ-დებეტორ კონტრაქტორი. კომპანიის შერწყმაზე თანხმობა მფლობელმა კომუნიკაციების კომისიისაგან უკვე მოიპოვა და 21 სექტემბერს ჯერ კიდევ სილქნეტმა რებრენდინგი დაიწყო. ამის პირდაპირ ეთერში ნახვის საშუალება, რა თქმა უნდა, საქმიანი დილის მაყურებელსაც ჰქონდა. სილქნეტი გაერთიანებული კომპანიის მთავარი ბრენდია. ჯეოსელიკი უცვლელი სახით მის მობილურ მიმართულებას წარმოადგენს. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ყურძნის გადამამუშავებელი საწარმო ზედაშე სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში შეიქმნა. სახელმწიფოს მხარდაჭერით საწარმომ $550,000-ზე მეტი შეღავათიანი აგროკრედიტით ისარგებლა. ახალი საწარმო კი სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორმა რაჭა-ლეჩხუმის ქვემო სვანეთის გუბერნატორთან ერთად დაათვალიერა და საწარმოში, სადაც წლიურად 60 ტონაზე მეტ ყურძენს დამუშავებენ სეზონზე 65 ადამიანი იქნება დასაქმებული. პროდუქციის რეალიზაცია ადგილობრივ ბაზარზე მოხდება. საწარმო აქტიურად არის ჩართული ასევე წლევანდელ რთველში, როგორც საკუთარი ვენახებიდან, ისე ადგილობრივი მევენახეებისგან იბარებენ ყურძენს. დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შუაფხოში კი რძის გადამამუშავებელი საწარმო შენდება, სადაც სახელმწიფოს მხარდაჭერით და თანადაფინანსებით გადაეცემა კოოპერატივს ფხოვი 2017-ს მაღალმთიან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ საძოვრების რაციონალურად გამოყენების სახელმწიფო პროგრამის როგორც ბენეფიციარს შესაბამისი ინფრასტრუქტურა კოოპერატივში 32 ადგილობრივია გაწევრიანებული. საწარმო კოოპერატივს საკუთრებაში თანადაფინანსებით ექნება 8 წლის განმავლობაში ინფრასტრუქტურა და 25%-ს გადაიხდიან. მხოლოდ საწარმოში, რომლის წარმადობაც იქნება 1,5 ტონა ტრადიციული პროდუქტის დამბალ ხაჭოს სამეწარმეო წარმოებას გეგმავს. ადიგენში მდერცელსა და კიკიბოსთან მისასვლელი შემოვლითი გზის მშენებლობა 2018 წელს ვერ დაიწყება. სამხრეთ კარიბჭეს ინფორმაციით, გზის პროექტი მზად არის, თუმცა მერიას მის გასახორციელებლად თანხა არ აქვს. მდერცელი კიკიბოს დამეწყრელი გზა გაზაფხულამდე ვერ შეკეთდება. შეპესე ჯეოროუდმა მდერცელი კიკიბოს ალტერნატიული გზის მშენებლობისათვის პროექტზე მუშაობა დაასრულა და ადიგენის მერიას გადმოუგზავნა, თუმცა პროექტი ჯერ ტენდერზე არ დაუდიათ. პროექტის მიხედვით ახალი გზა 350 მეტრ სიგრძეზე მოეწყობა და ამისათვის 470,000 ლარამდე დაიხარჯება. ადიგენის მერიაში ამბობენ, რომ გზის მშენებლობის დასაწყებად მუნიციპალიტეტს სახსრები არ აქვს. როგორც ადიგენის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი განმარტავს, იმის გამო, რომ დაზამთრებამდე გზის მოწყობა ვერ მოესწრება, დამეწყრელ მონაკვეთს ისინი დროებით გაამაგრებენ.
გურჯაანში კი ძველი სამშობიაროს მიმდებარე ტერიტორიაზე ტექნოპარკი აშენდება. პროექტი პარლამენტში მაჟორიტარი დეპუტატის ინიციატივით განხორციელდება. დავით სონღულაშვილმა კახეთის ხმასთან თქვა, რომ პროექტი ახალგაზრდებს იდეების განხორციელებაში დაეხმარება, მათ შორის პროტოტიპების შექმნაში. მისივე თქმით, ტექნოპარკის მშენებლობის დაწყების თარიღის შესახებ ინფორმაცია არჩევნების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. უმეტესობას არ სურს ხოლმე იცოდეს, რამდენ ხანს ვიცოცხლებთ, ყველას დიდხანს და ჯანმრთელად სიცოცხლეს გისურვებთ და რა თქმა უნდა ეს სურვილიც აბსოლუტურად გასაგებია, თუმცა ეს დამოკიდებულია სხვადასხვა ფაქტორზე, მათ შორის კვებაზე, ეკოლოგიაზე, მედიცინის განვითარებაზე და ხელმისაწვდომობაზე. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მკვლევარებმა კი ყველა ფაქტორის გათვალისწინებით მსოფლიოს 137 ქვეყნიდან გამოავლინეს ის 10 ქვეყანა, სადაც სიცოცხლის ხანგრძლივობა ყველაზე მაღალია. სამწუხაროდ საქართველოს ამ არც ამათეულში შედის, შეიძლება არც ასეულში, აი რომელია ის ბედნიერი ქვეყნები, რომლებმაც დამსახურებული ადგილი დაიკავეს კლაუშუაბის სოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგში, ამას სალომე ჭიბაშვილის სიუჟეტიდან შევიტყვით. ავსტრალია სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 82 წელი. ჰარის დაბინძურების დაბალი დონისა და საუკეთესო ჯანდაცვის სისტემის გათვალისწინებით გასაკვირი არ არის, რომ ავსტრალია ათეულში საპატიო მეათე ადგილს იკავებს. შვედეთი სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 83 წელი. ჯანდაცვის ძალიან მაღალი დონე და ხელმისაწვდომობა გამოარჩევს შვედეთს ჯანმრთელი მოსახლეობით, ზოგადად ეს დამახასიათებელია ყველა ჩრდილოეთ ევროპული ქვეყნისთვის. სინგაპური სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 83 წელი. პატარა ქალაქის სახელმწიფო კეთილდღეობის ძალიან მაღალი ინდექსით გამოირჩევა. ქვეყანა ითვლება არა მხოლოდ ინვესტიციების, არამედ ინოვაციების მსოფლიო ცენტრად, მათ შორის მედიცინის დარგში. საფრანგეთი სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 83 წელი. სიცოცხლის ხანგრძლივობაზე ასევე დადებითად მოქმედებს ფრანგული სამზარეულო და ცხოვრების თავისებური წესი. საფრანგეთშიც კარგადაა განვითარებული მედიცინა და სამედიცინო ტექნოლოგიები. ისლანდია სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 83 წელი. აქ სიცოცხლის მაღალ ხანგრძლივობაში დიდ როლს თამაშობს ადგილობრივი კვების წესი. ისლანდიელები მიირთმევენ დიდი რაოდენობით ცხიმიან თევზს, რომელიც ექიმების აზრით ძალიან სასარგებლოა და იცავს ორგანიზმს ინფარქტის, ინსულტის, სახსრებისა და გულის დაავადებებისგან. შვეიცარია სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 83 წელი. ძალიან მდიდარი და ლამაზი ქვეყანა ჯანმრთელი მოსახლეობით. შვეიცარიაში მოქმედებს ჯანდაცვის უნიკალური სისტემა, რომელიც დაფუძნებულია ყველა მოქალაქის აუცილებელ დაზღვევაზე. შვეიცარია სთავაზობს თავის მოქალაქეებს თითქმის ყველაფერს, რასაც ისინი მოისურვებენ. ესპანეთის სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 84 წელი. ესპანეთისთვის დამახასიათებელია ჯანდაცვის დაფინანსების დეცენტრალიზაცია და ამავე დროს ყველა საზოგადოებრივი რესურსის თავმოყრა ჯანდაცვის ერთიან ეროვნულ სისტემაში. თუმცა ესპანელების სიცოცხლის მაღალი ხანგრძლივობა ძირითადად უკავშირდება ადგილობრივ სამზარეულოს, სადაც ბევრია მწვანილი და ზღვის პროდუქტები. იტალია სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 84 წელი. ექსპორტების ვარაუდით, ისევე როგორც ესპანეთში, იტალიაშიც მოსახლეობის კარგი ჯანმრთელობის ძირითადი მიზეზია ადგილობრივი სამზარეულო, სადაც ბევრია მწვანილი, ბოსტნეული, ხილი და ზღვის პროდუქტები. აღსანიშნავია ასევე კარგი კლიმატი, რომელიც ახდენს დადებით ზეგავლენას სიცოცხლის ხანგრძლივობაზე. იაპონია სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 84 წელი. დიდი ხნის მანძილზე იაპონია ლიდერობდა მსოფლიოში სიცოცხლის ხანგრძლივობის მხრივ, თუმცა 2019 წელს გადაინაცვლა მეორე ადგილზე და პირველობა ჰონგ-კონგს დაუთმო. იაპონიაში ძალიან მაღალია სამედიცინო მომსახურების დონე. ასევე ერთ-ერთი ყველაზე დაბალია ჩვილ ბავშვთა სიკვდილიანობის მაჩვენებელი. ჰონგ-კონგი სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა 85 წელი. იგი მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის რეიტინგის ლიდერია. ამ პატარა ქალაქ სახელმწიფოში 42 სახელმწიფო და 11 კერძო კლინიკაა, რომელიც 7.2 მილიონ ადამიანს ემსახურება. ჰონგ-კონგის მედიცინა ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში.
უშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი 2.71-ზეა, ანუ დოლარი ლარის წვილი გაუფასურებულია ევრო, 3 ლარი 1 თეთრით გაუფასურდა, ლირა 42-ზეა, ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 41 თეთრიც არ დაგავიწყდეთ ფუნტ სტერლინგის მაძიებლებს. ეროვნულმა ბანკმა ბანკებისთვის გამკაცრებული სარეზერვო ნორმის პირველი ეფექტი მიიღო, კითხულობთ მათ პრეს-რელიზში. სავალუტო რეზერვებმა სექტემბერში 3 მილიარდს გადააჭარბა და კომერციული ბანკების 20-დან 25%-მდე გაზრდილი მოთხოვნაც, ანუ საუბარია უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე, მათ სექტემბერში დაუდგათ. ეროვნული ბანკი სავალუტო ბაზარზეც გააქტიურებულია, ზაფხულიდან მოყოლებულია, აგვისტო-სექტემბერში 40 მილიონზე მეტი შეისყიდა. მანამდე კი უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე 20%-მდე გაზრდის გადაწყვეტილება ჯერ კიდევ 2016 წლის ივნისში მიიღო. წლევანდელი საზაფხულო ცვლილება ლარსაც შეეხო 26 ივლისიდან კომერციულ ბანკებს ლარით მოზიდულ თანხაზე სარეზერვო ნორმა უკაცრავად მოთხოვნა 7-დან 5%-მდე შეუმცირდა. ოფიციალურ პრეს-რელიზებში წერია, რომ სწორედ აი ამ გზით აპირებს ეროვნული ბანკი გრძელი ლარის წახალისებას. მე არ ვიცი, რას ახალისებს ეროვნული ბანკი და ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდი, მაგრამ დღეიდან მოყოლებული ჩვენ საკმაოდ აქტიურად გავაშუქებთ რეგულაციების იმ ახალ პაკეტს, რომელიც ჩვენთვის ცნობილი რამდენიმე ბატონის ტვინის ნაჟურია, რაც სერიოზულ პრობლემას არა მხოლოდ კომერციულ ბანკებს, არამედ მთლიანად ქვეყნის ეკონომიკას უქმნის, რაც ძალიან სერიოზულად შეაფერხებს არა მხოლოდ ცეცხლების გაცემას ამ ქვეყანაში, რომელზეც როგორც თქვა მინისტრმა კობულია, მანქანებით არიგებდნენო რეგიონებშიო. ეს მისი ნარატივია, ამას ლექსიკაში და ფრაზეოლოგიაში გაჯიბრებას ნამდვილად არ ვაპირებ. თუმცა ის რა რეგულაციების შემოღებასაც გეგმავს ეროვნული ბანკი, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ეს არ არის მხოლოდ ეროვნული ბანკი. ეს არის საქართველოს მმართველი პარტიის ქართული ოცნების ეკონომიკური გუნდის ნააზრევი და დამოკიდებულება ამ სფეროს მიმართ ეს სერიოზულად შეზღუდავს ეკონომიკურ პროცესებს საქართველოში. ამ რეგულაციების დიდი ნაწილის ამოქმედება 1 ნოემბრიდან იგეგმება, მათი ნაწილის ასევე 1 იანვრიდან. სამწუხაროდ ბიზნესი და კომერციული სექტორი მთლიანად, ასევე ბანკები კვლავ მდუმარებით არიან, როგორც იყვნენ მდუმარებით სისხლიანი 9 წლის დროს და მათ შორის გივი გუმბარიძის და პავლე გივლაშვილის დროსაც. შესაბამისად, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ. მანამდე კი უფრო საინტერესო და დაზუსტებული პროგნოზი, ეს არის გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია. მოვისმინოთ ამინდის პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდის საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მოსელოდნელი. დღის მეორე ნახევრიდან კი ზოგან შესაძლოა იყოს მცირე წვიმათან ელჭექის ფონზე. საქართველოში ზოგან ცვალებადი მიმართულების ქარსაც ელოდებიან. სოხუმში მაგალითად 25 გრადუსი იქნება, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე. ბათუმში მცირე და ხანმოკლე წვიმა ნავარაუდები და 21 გრადუსი. ქობულეთში 22 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ფოთში და ასევე ქუთაისში და ამ ორივე შემთხვევაში საღამოს შესაძლოა იყოს წვიმა. ზუგდიდში 23 გრადუსი იქნება და უნალექოდ ჩაევრის დღე. ოზურგეთშიც 23 გრადუსი ვარაუდობენ. ონში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 21 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 26, ცხინვალში 25 და მარნეულში 24 გრადუსი. რუსთავში ასევე 24 გრადუსია მოსალოდნელი, ახალციხეში 20 და აქ მცირე წვიმას ვარაუდობენ. ბორჯომში 21 გრადუსი იქნება, ასევე მცირე წვიმასთან ერთად ბაკურიანში მხოლოდ 10 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში კი 18. სტეფანწმინდაში საკმაოდ გრილი ამინდები დაიწყო, 10 გრადუსია დღევანდელი მაქსიმალური ტემპერატურა, თელავში შედარებით თბილა, 22 გრადუსს აღწევს ტემპერატურა. თბილის რაც შეეხება, დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში, თუმცა უმეტესად უნალექო დღე გველოდება, ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს და როგორც ამბობენ, მაქსიმუმ 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი. მადლობა ანას. თქვენ კიდევ ერთხელ გექნებათ ახლა საშუალება, რომ დათქმეთ საქმიანი დილის დღევანდელი თემებით და სპიკერებით. ძალიან საინტერესო საქმიანი დილა გველის. შემდეგ უკვე
არანაკლებ საინტერესო სარეკლამო ჭრა არის. მეტი შემოსავლები ტევებიღოს და ბიემის. 9 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ თორნიკე გვაზავა, ევა ბოჭორიშვილი, გოგა მელიქიძე, ლევან მუხუზვა, ანდრო ასლანიშვილი, ნიკოლოზ ჭიაურელი და ლაშა ბერეკაშვილი. დილა საქმიანია ტელეპიროზე. თემის მოკითხვა და ინფორმაციის განახლება ჩვენი მაყურებლისათვის უცხო არ არის და მარტივად მიხვდებით შემდეგი სტუმრის ვინაობის გაგებისას რა ამბები გვაქვს ამჯერად მომზადებული. სტუდიაში ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი თორნიკე გვაზავა შემოგვიერთდა და დიახ ბორჯომის ტყის აღდგენის სამუშაოებზე გავაახლებთ ინფორმაციას. ბორჯომის ხეობაში, სოფელ დაბაში 2008-17 წლის აგვისტოს თვეში აზრით დაზიანებული ტყის აღდგენის სამუშაოები მიმდინარეობს. ამ დროისთვის უკვე დარგვის სამუშაოები დაიწყო. რა ეტაპზეა ხანძრის შედეგად დამწვარი თითქმის 953 ჰექტარი ტყის ნაწილი და რა სამუშაოებს მოიცავს პირველი ეტაპის აღდგენისთვის საჭირო გეგმა. ამაზე უკვე სტუმართან ვისაუბრებთ. მე მივესალმები ბატონ თორნიკე გვაზავას, იგი ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსია. დილამშვიდობის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. შედარებით მშვიდობიან ზაფხულს გილოცავ. შედარებით, ნამდვილად მშვიდობიან იყო, მაშინაც თუ შევადარებთ და რამდენი სწორი იყო სტატისტიკა? ანუ უკაცრავად 953 ჰექტარზეა ბატონო. სამწუხაროდ სწორი არის სტატისტიკა, 953 ჰექტარზეა. სასიხარულო თუ ჩავთვლით იმას, რომ 2008 წლის ნახანძრალი იყო 700 ჰექტარი და ეს გამეორდა და დაემატა დაახლოებით 253 ჰექტარი 2017 წელს. თუმცა აღდგენის სამუშაოები ერთდროულად არ მიმდინარეობს. რა მოცულობაზე მუშაობთ ამ დროისათვის? გიორგიმ დარგვახსენა ეს წინასწარ ინფორმაციით ცნობილი იყო, რომ ოქტომბერში უნდა დაწყებულიყო. დადგა თუ არა ოქტომბრის ის პერიოდი, როცა დარგვის სამუშაოები იწყება და რა პერიოდი გაიარა ამ ტერიტორიამ, ვიდრე დარგვამდე მივიდოდით? ბატონო, მოკლედ მოგახსენებთ იმას, რომ ერთი წელია ჩვენ მუშაობთ მოსამზადებელ სამუშაოებზე. რაც წინ უძღვება ამ დარგვას თავისთავად, ეს გახავთ ის, რომ შეიქმნა პირველ რიგში კომისია, მეტყევე სპეციალისტებთან ერთად კომისიაში შედიოდნენ გეოლოგები, ნიადაგწოდნები, არასამთავრობო წარმომადგენლები. კომისიის დასმის შედეგად ლაბორატორიულად იქნა შესწავლილი ნიადაგის მდგომარეობა და ამის შემდეგ გადაწყდა ის სახეობები, რაც უნდა დაირეკას და ოქტომბრიდან ამ სეზონზე, ანუ შემოდგომის სეზონზე პროექტი არის მომზადებული და პირველ ეტაპზე 154 ჰექტარზე დაიღება 400,000 ნერგი. თუმცა სამწინარი სამუშაოები მთლიან ტერიტორიაზე მიმდინარეობდა? არა, ეს ეტაპობრივად ხდება პროექტის მიხედვით, მოგეხსენება ტყის აღდგენა ურთულესი და გრძელვადიანი პროცესია, ამიტომ 250 ჰექტარი არის პირველ ეტაპზე შემოდგომა გაზაფხულზე, რომელიც იქნება აღდგენილი, შემოდგომაზე იქნება 154 ჰექტარი, გაზაფხულზე დანარჩენი. ეს ის ნაწილი არის, რომლის ნიადაგი უკვე ადაპტირდა. კი ბატონო. ამზად არის. კი ბატონო და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ისევ რა თქმა უნდა გრძელვადიანი პერიოდია, მაგრამ ხშირი და ლამაზი ტყე იქნება ბორჯომის ხეობაში. რა საკის ნარგავებით იქნება ეს აღდგენის სამუშაოები დაწყებული, იმიტომ რომ ისედაც ახლა ნახევარი საუკუნე მაინც დაჭირდება ალბათ იგივე მდგომარეობა, იმიტომ რომ მივიდეს ეს თემა, რა მოცულობის ნარგავებით. ეს სახეობები საერთოდ 2-3 წლის ირგვება, იმიტომ რომ გახარების მეტი პროცენტია, რაც უფრო მეტი წლის არის ნეგი, მოგეხსენებათ, რომ სისტემატური მორწყვა არ ხდება ტყეში და ასე შემდეგ, ანუ ყოველთვის ჩვენივე სანერგეში გამოყვანილი ნერგი ჩვენ ყველა რეგიონში გაგვაჩნია სანერგები, განსაკუთრებით სამცხე ჯავახეთში ძირითადად დაირღვება ფიჭვის სახეობა, ორწლიანი, კავკასიური ფიჭვის, ასევე ფოთლოვანი იქნება ტყის სახეობები, მუხა, იფანი, ნეკეჭყალი და ასე შემდეგ. აქ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ არ გამომრჩევს, რომ მთლიანად დასაქმებული ყავს ადგილობრივი მოსახლეობა სოფელი დაბის. დაჭირდა თუ რა გადამზადება თუ უკვე არსებობდა? იმდენი ხანია თანამშრომლობ ჩვენ მოგეხსენებათ 2008 წლის ნახანძრის შემდეგ ნახანძრალზე დაახლოებით 180-200 ჰექტარამდე გაჩენებული ქონდა, რომელიც
თავიდან მოგვიწევს გაშენება და ეს ხალხი იყო ჩართული ტრენინგებიც ჩატარებული იყო თავის დროს, მაგრამ იმდენად პრაქტიკული გამოცდილება აქვს უკვე რომ მუშახელი ამ დრომდე ჩატარებული სამუშაოების ხარჯები მაინტერესებს და წლის ბოლომდე დაახლოებით თუ ბიუჯეტში არის კონკრეტულად ამ ნაწილში თანხები გაწერილი, რა მიემართება. ანუ ბატონო, ვიდრეც გადავალთ კერძო სექტორი რამდენად უჭერს მხარს და არის სინქრონში თქვენთან გვაინტერესებს რამდენად არის სატყეო სააგენტო გამაგრებული იმ საბიუჯეტო სახსრებით და მყარად გრძნობ თავს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დიდ ფინანსებთან არის დაკავშირებული. სატყეო სააგენტოს გარდა საბიუჯეტო დაფინანსებისა საკუთარი შემოსავლები გააჩნია, რომელიც ყოველწლიურად მზარდია, ასე ვთქვათ. ჩვენ წინასწარ ბიუჯეტი ყოველთვის დაგეგმილი და მთავრობა ყოველთვის ხარს გვიჭერს, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ხა ეს დარგი არა მარტო ქვეყნისთვის და მთელი საზოგადოებისთვის არის ესეთი პრიორიტეტული. ამასთან დაკავშირებით ყოველთვის, ასე ვთქვათ, ჩვენ წინასწარ გათვლილი აი სანერგეები, ასე ვთქვათ, ენერგიის გამოყვანა, ტრენინგები მუშახელი და ასე შემდეგ. ბიუჯეტთან მიმართებაში დაგეგმილი გვაქვს მინიმუმ ეხა 2 წლიანი. არა მარტო ეს წელიწადი, შემდეგი წელიწადი სამუშაოები ყველაფერი გაწერილი გვაქვს და არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. ბიუჯეტი ხა დაახლოებით პირველ ეტაპზე სადღაც ენერგია ხა თუ ჩავთვლით რომ წინა წლის ბიუჯეტებით არის ენერგია ფაქტობრივად უფასო გამომდის რა არის მარტო მუშახელის თანხა ასე ხარჯი მეტი აბსოლუტურად არაფერი ტრანსპორტი ჩვენი ყავს ასე ვთქვათ და საწვავის ხარჯი დანარჩენი რაც არის ყველაფერი გათვლილი გაწერილია როგორ არის ჩართული ბიზნესი და რამდენად არიან თქვენთან კოორდინაციაში ხო აქ არ გამომჩეს კიდე დონორების გვერდზე ძმა დონორები ყველა განსაკუთრებით გერმანიის მთავრობა GIZ-ი მოიხსენებათ ყოველთვის გვერდზე გვიდგას და ამ ეტაპზეც ძირითადად მისი დახმარებაც აღინიშნება. რაც შეეხება ბიზნესს, ჩართული არის მრავალი წელია უკვე კომპანია ბორჯომის განაშენიანებაში, საერთოდ არა მარტო ნახანძრალის განაშენებაში, ჩვენ კიდევ პლატოზე გვაქვს განახლებითი დარგვითი სამუშაოები, სადღაც მეოთხე წელიწადია უკვე აღდგენითი სამუშაოები გვაქვს და რაც ძალიან ესეთი მზარდი აღმავლობით მიმდინარეობს. ასევე ჩართული არის ამ პროექტთან დაკავშირებით TBC ბანკი, რომელმაც თავის თავზე აიღო 10 ჰექტარი ფართობი და რაც მთავარი არის მოგეხსენებათ რომ ყველაზე ადვილი არის ენერგიის დარგვა. შემდეგ არის პრობლემა მისი მინიმუმ 5 წლიანი მოვლა. და ეს TBC ბანკს აღებული აქვს თავის 5 წლიანი მოვლით 10 ჰექტარი. ვისაც სურვილი ექნება, ყველა შეგვიძლია რომ დაგვაჩერდოს მოუწოდოთ ამაში. რა თქმა უნდა, ჩვენი მეტყობა სპეციალისტების მეთვალყურეობის ქვეშ. თქვენ სასახად მნიშვნელოვანი. რა იქნება შემდეგი ეტაპი, მას შემდეგ რაც პირველადი დარგვითი სამუშაოები ამ პირველად ტერიტორიაზე დასრულდება და როდისთვის იგეგმება, ანუ ვადები წლის ბოლომდე ალბათ უკვე ზამთრის სეზონის ანამოვა რაღაცა ეტაპი დასრულდება, შემდეგი წლისათვის დაახლოებით რა მოცულობაზე გაქვთ გათვლები? ну ესე იგი 250.000 გვაქვს 2018-ში და 2019-ში გათვლილი და ეტაპობრივად შემდეგ წლებზე თითქმის მაგდენი. ეხლა რაც შეეხება თქვენ ბრძანეთ, მოგესალმებით რომ 100%-იანი გახარება არსად არ არსებობს ენერგიის და შემდეგ გაზაფხულზე იქნება ალბათ რაც არ გაიხარებს იმის ჩანაცვლება და ახალი ფართობის განაშენიანება. და იქ უკვე ისევ ეტაპობრივად იწყება ჯერ მიწის სამუშაოები და მონიტორინგი თავისთავად და გაწერილი გვაქვს ტელეფონში. ბორჯომი პრიორიტეტია, ბატონ თორნიკე, გასაგებია, რა ხდება სხვა ტერიტორიებზე, რომელ ტერიტორიებთან დაკავშირებით, წელსაც სამწუხაროდ საქართველოში იყო რამდენიმე ლოკალური, მაგრამ მაინც ძლიერი ხანძრები. ეს იყო შარშან-წინაც, იმ ტერიტორიებზე რა ყურადღება არის მიქცეული სატყეო სააგენტოს მხრიდან? წერა როგორც მოგახსენებთ, ყველა რეგიონში გვაქვს ზუსტად აი გასაშენებელი ფართობებისთვის სანერგეები. ну კახეთში ქონდა ჩვენ კიდე შარშან ხანძარი და ეტაპობრივად გაზაფხულზე გვინდა მისი ჩანაცვლება. ჩვენ 2019-ის ასევე გვაქვს პლანტაციები აკაციის ეს სხვა თემაა, მაგრამ უბრალოდ ეს არის სწრაფზარდი ჯიში, რომელიც შეიძლება სამეურნეო ტყით იქნას გამოყენებული და ჩვენ დავნერგეთ სწრაფი ზრდის პოტენციალი. 5 წელიწადში შეგიძლია გამოიყენო, ანუ მოჭრა-ახლანდ დარგო, აი ესეთი პრინციპით 30 ჰექტარზე კახეთში ესეთი სანერგეც გვაქვს გაშენებული, უკვე მესამე წელია და
რაღაც 14 საცდელი. კარგი, მიუხედავად ხო. ერთ კითხვას დავსამისო ბორჯომის მინდა დავუბრუნდე, ვიდრე სრული განაშენიანება მოხდება, რა თქმა უნდა, სატყეო ნაწილში, ამ დრომდე იყო საუბარი, რომ არის მეწყერის საშიშროება და ასე შემდეგ. დღეს რა ვითარება გვაქვს, ნიადაგი რამდენად არის გამოფიტული ისე რომ ამ თქვათ გაზაფხული სეზონისათვის განსაკუთრებით ამ რისკებს ველოდოთ. კი ბატონო, მოგახსენებთ ზუსტად მაგისთვის იქ იყო ის კომისია შექმნილი, სადაც ნიადაგმცოდნეებიც შედიოდნენ, გეოლოგებიც და ამაზე არანაირი საშიშროება არ არსებობს. ეს იყო სოფელ დაბაზე საუბარი და დასკვნა გვიდევს ჩვენ კომპეტენტური სპეციალისტების მიერ, სადაც წერია, რომ ეროზიის არანაირი საშიშროება არ არსებობს, ნიადაგი მთლიანად მზად არის დარგვის სამუშაოებისთვის. ძალიან კარგი. და ბოლოსკენ რეფორმების კუთხით 2019 წლის ბიუჯეტი მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გარკვეულწილად შემოსავლები საკუთარი საქმიანობითაც გაქვთ საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად, რამდენად მწყობრად არის ყველაფერი დაგეგმილი და მზარდია სატყეო სააგენტოს მიმართულებით ეს ბიუჯეტი და შესაბამისად რა ტიპის რეფორმებს გეგმავთ კიდევ სააგენტოში? მოგახსენებთ ჩვენ 2018 წელს თავებასთან შეთანხმებით გავაუქმოთ ეგრეთ წოდებული სოციალური ჭრა არსებობდა, იცით თქვენი 9 წლის მანძილზე შემოღებული, ეს იყო როგორც პირველი ხარისხი, ანუ სამასალე, ასევე საშიში მერქანზე. თავის დარგონილებით გაუქმებული არის პირველი ხარისხის სოციალური ჭრა, ანუ ჩვენ რეფორმის სახით გავაკეთეთ ის, რომ ტყეს მერქანს მეტი შეფასება მიეცეს და ასე ვთქვათ, უფრო ნაკლებად იყოს გამოყენებული აი ამ ჭრის ფაქტორი. უბრალოდ ერთი არის, რომ მოსახლეობისთვის და საზოგადოებისთვისაც ყოველთვის არის, რომ ხე თუ მოიჭრება ეს დანაშაული არა ბატონო, ესე არ არის, ხე უნდა მოიჭრას, ოღონდ უნდა მოიჭრას სწორად და რომელიც მოსაჭრელია. ეს რეფორმა ჩვენ ასევე გვინდა თუ თავებასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რომ სოციალური ჭრები ნელ-ნელა ჩავანაცვლოთ მომსახურეობით, რომ ყველა არ შევიდეს ტყეში. ანუ ტყეში შევიდეს სახელმწიფო და ტყეს მართავდეს სახელმწიფო და იცავდეს სახელმწიფო. რა არის ამისთვის საჭირო? ამისთვის საჭირო არის ნელ-ნელა გაზიფიცირებული სოფლები. ეხლა როგორ ხდებათ იცით, რომ არის სია წარმოადგენს მუნიციპალიტეტების მიერ და იმ სიის მიხედვით ხდება კვოტის გამოყოფა და შემდეგ ყველა მოსახლე შედის და თავისით ჭრის, ასე ვთქვათ, დღევანდელი რეგულაციით ეს ხდება და ჩვენ გვინდა რომ ნელ-ნელა ჩავანაცვლოთ ეს და გავაკეთოთ მომსახურება ევროპული იგივე და იგივე ეს მოსახლეობა მაინც ბილეთის ფულს იხდის, დანარჩენი ხარჯი თავისია და აი იმ თანხაზე რომ დავსვათ რა თანხაც უჯდება მოსახლეობას და მივაწოდოთ ჩვენ თვითონ. ეს მოგცემს იმას, რომ სწორად მოიჭრება რა და აღარ გვექნება იმდენი უკანონო ჭრა თავისთავად და აღარ განადგურდება ესეთ. პრინციპული თანხმობა წესით უნდა არსებობს თავრობის მხრიდან, იმიტომ რომ აქტიური მუშაობა. პრინციპული თანხმობა არსებობს, უბრალოდ ტექნიკური აი ხარებს ვამუშავებთ ახლა. ეს ბოლომდე შეიძლება ველოდოთ ამის. არის ალბათ 2020 წლიდან ვფიქრობთ ამის არის თუ არა აი ბოლოს რაც თქვენ ახსენეთ ნაწილი ეს ყველაფერი იმ რეფორმების რაც ჯერ კიდე სრულად ახალი მოსული იყო პრემიერ-მინისტრად მამუკა ბახტაძემ ჯერ კიდევ სვანეთში რომ განაცხადა რომ არის პროცესები რომელიც არის პრობლემატური სამართავად რეგულაციები რომელიც დაუხვეწავია და რეგულაციები რომელიც ჯამში მოსაყვანია ის თემაც როგორ ამოიწურა ბატონ თერნიკა ეგ რომ მოგვიყეთ ამიტომ რომ ამ ეტაპზე რა არის იმიტომ რომ ფინანსურმა პოლიციამ ჩვენ მოგვიყვა გარკვეული დეტალები აქვს ეხლა რა ეტაპზეა და აი ამ რეგულაციების შესახებაც რაც პრემიერ-მინისტრისგან მომდინარეობდა დიახ ზუსტად პრემიერ-მინისტრის მოწოდება იყო თუმცა ჩვენ მანამდე გქონდა დაწყებული ეს უბრალოდ პრემიერ-მინისტრი ყველანაირად ხელს უწყობს და გვეთანხმება ამ ყველანაირ დამკაცრების რეგულაციებშიც რა თქმა უნდა რაც შეეხება სვანეთის თემას ჩვენ სატყეო სააგენტო თვითონ ამზადებს მერქნულ რესურსს ეს რას ნიშნავს რომ რაც მოსაჭრელია დაუშვათ იგივე პირველი ხარისხი იქნება თუ მეორე ხარისხი ჩვენი დაგეგმვის შედეგად ცხადდება ტენდერები მოსახლეობა იღებს მონაწილეობას და შემდეგ ჩვენი კონტროლის ხელში ხდება და ეს ხეთქი შემდეგ იყიდება აუქციონზე საიდანაც გვაქვს საკუთარი შემოსავალი ამის გათვალისწინებით ნელ-ნელა ყოველწლიურად მზარდი ხდება ჩვენი ბიუჯეტი და ამის გათვალისწინებით ამ რეგულაციის დანერგვით ხდება ის რომ შემდეგ დღეც იწმინდება ასე ვთქვათ გამოყოფილი ტყეკაფის ადაჭრა ტარდება ანუ ადრე არ იყო ეს რეგულაციები არაფერი ვისაც უნდა ისედიოდა ტყეში მოგეხსენებათ რასაც უნდა იმ საკითხი ნუ ამას ერთად უნდა აღინიშნოს ისიც რომ ჩვენ მუშაობთ ახალი რეფორმა არის ჩვენ ამ წუთას ეროვნული სატყეო სააგენტოს ფუნქციაში შედის ტყის დაცვაც
თუმცა ეროვნულ საწყის აგენტოს იმდენი ფუნქცია აქვს მეტყევური თვალსაზრისით, რომ ნამდვილად გვიჭირს ტყის დაცვა და 1 იანვრიდან ტყის დაცვა გადადის ჩვენივე სამინისტროში არსებობს გარემოს დაცვის დეპარტამენტი. ზემოწელების დეპარტამენტი და ვაპირებთ, რომ ეს ტყის დაცვა უკვე მუშაობთ მაგ თემაზე, რომ გადაეცეს ამ სამთვეში ბატონო. კი ბატონო, დაწყებული ხონდა მუშაობა და ზედამხედველობის კი, მაგაზე შეგვიძლია თუ ცალკე ამას სჭირდება რამე სამთავრობო განკარგულება თუ შიდა სტრუქტურული ცვლილება იქნება. როგორ არის სამთავრობო განკარგულებაც სჭირდება და კანონშიც არის რაღაცა ცვლილების შესახებ, იმიტომ რომ მოგახსენებთ, ახალი ტყის კოდექსი არის მისაღები, რომელიც უკვე პარლამენტში არის შესული და შემდეგ მიღების შემდეგ კიდე რაღაც პერიოდი უნდა ამ კოდექსის ამოქმედებას. ამიტომ პატარა ცვლილებები უნდა და რაც უკვე წარვადგინეთ კომიტეტში და ახმარება კომიტეტის თავმჯდომარეს და ანუ ჩვენი ხედვები და რეფორმები არის რომ აი გადავარჩინოთ, მოუვაროთ და შევუნახოთ შთამომავლობას ტყე. წარმატებები. თორნიკე გვაზავა, ეროვნული სადღეო სააგენტოს უფროსი, დავანაოსეთ კიდევაც მასთან საუბრისას, რომ ბევრ თემას, რომელიც ჩაიშალა ამ საუბრისას, კვლავ დაუბრუნდებით. ეხლა მოკლე რეკლამას თუმარს გავაცილებთ და დაგიბრუნდებით ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლით საქართველოს მსოფლიოში 52 ადგილზეა, აი ესეთები ხდება. საკანონმდებლო ორგანოში დღეიდან მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პაკეტის განხილვა იგეგმება და იწყება. TBC კი საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის სასამართლოში ჩილოს გეგმავს. ამასობაში კი მსოფლიო ბანკის მართლობის ინდიკატორების კვლევის თანახმად, ეს ნამდვილად მე ვარ უკვე. საქართველოს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მიხედვით ევროპის ქვეყნებს შორის მე-19 პოზიციაზეა და უსწრებს ევროკავშირის წევრ 13 ისეთ სახელმწიფოს, როგორც არის მალტა, პოლონეთი, ჩეხეთი, ლატვია, ლიეტუვა, იტალია, ხორვატია, უნგრეთი, რუმინეთი, საბერძნეთი და ბულგარეთი. საქართველოს ქულა კორუფციის კონტროლის მხრივ კერძოდ შეფასების რანგირების 100%-იან შკალაზე 77.40% გახლავთ და იგი 42 პოზიციაზეა. აღნიშნულ ინდიკატორში ეს ქვეყნის ისტორიული მაქსიმუმია. საქართველოს მართლობის ეფექტიანობის ინდიკატორშიც გაუმჯობესდა ქვეყანა 72.12 ქულით 59 პოზიციაზე ინაცვლებს. აღნიშნულ ინდიკატორში გაუმჯობესდა საქართველოს ქულაც და შესაბამისად ჩვენი სარეიტინგო მდგომარეობაც. მსოფლიო ბანკის მსოფლიო მართლობის ინდიკატორები 200 ქვეყნის მართლობის მიმართულებით აფასებს 6 მიმართულებას. ყველაზე ცუდი შედეგი საქართველოს პოლიტიკური სტაბილურობის და ძალადობასთან ბრძოლის ინდიკატორში აქვს 100 ქულიდან მხოლოდ 32. გამოხატვის ანგარიშვალდებულების ინდიკატორში კი საქართველოს ქულა 55-ია. კანონის უზენაესობის ინდიკატორში კი 63 ქულა გვაქვს. კიდევ ერთი ინდიკატორი, სადაც საქართველოს პოზიცია გაიუმჯობესა, ეს არის რეგულაციის ხარისხი. ქვეყანამ შეფასების რანგირების 100%-იანი შკალიდან 81.73% დაიმსახურა და 2017 წელს მსოფლიოში ამით 38 ადგილი დაიკავა. რეგულაციების ხარისხის ინდიკატორში უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის ესპანეთი, პორტუგალია, პოლონეთი, სლოვაკეთი, იტალია, უნგრეთი, ბულგარეთი, სლოვენია, მაკედონია, რუმინეთი, ხორვატია, საბერძნეთი, ყაზახეთი და მოლდოვა. ასევე აზერბაიჯანი, რუსეთი, ბელარუსია და კიდევ ძალიან ბევრი ქვეყანა. მოკლედ, საინტერესო რეიტინგია და ამ თემაზე ჩაშლა ძალიან საინტერესო არის მათთვის, ვისაც დეტალურად აინტერესებს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, Forbes-ზე შეუძლია კიდევ ერთი რეიტინგი წაიკითხოს. დღეიდან კი საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში მომავალი წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პაკეტის განხილვა იწყება, რომელსაც თან ეკონომიკური თავისუფლების აქტში დაგეგმილი ცვლილებებიც ერთვის. განმარტებით ბარათში წერია, რომ კანონპროექტი მიზნად ეკონომიკური თავისუფლების შესახებ საქართველოს ორგანული კანონით დადგენილი ფისკალური წესების დაზუსტებას ისახავს და შესაბამისობაში მოყვანას საერთაშორისო სტანდარტებთან. საუბარში BMG-სთან ფინანსთა მინისტრის მოადგილე აღნიშნავს, რომ კანონპროექტი მომზადებულია საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციების შესაბამისად. აი, რაც შეეხება კონკრეტულ ცვლილებებს, ეს წინი ასე გამოიყურება. საქართველოს ერთიანი ბიუჯეტის დეფიციტის შეფასება მთლიანში და პროდუქტთან არაუმეტეს 3%-ისა უნდა იყოს და ეკონომიკური თავისუფლების აქტში დაგეგმილი ცვლილებები ასევე შეეხება ვალთან დაკავშირებული ზღვრების ტერმინოლოგიასაც.
რეალურად ნაერთი ბიუჯეტი ჩვენი კანონმდებლობით განმარტებული არის მხოლოდ მუნიციპალიტეტები და ცენტრალური ბიუჯეტი, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტი, რომელიც პარლამენტის მიერ მტკიცდება, თუმცა ამაში არ შედიოდა საჯარო სამართლის იურიდიული პირების მიერ მიღებული შემოსავლები და ამ შემოსავლების პრობლემებში დახარჯული თანხი, ასევე თუ ნაშთის გამოყენებას ან სესხის აღებას განახორციელებდა საჯარო სამართლის იურიდიული პირი. დღეს უკვე მოცემული პროექტის მიხედვით სრულად ყველა ორგანიზაცია, რომელსაც შეიძლება თეორიულად სესხი აიღოს, მოცემული იქნება როგორც დეფიციტიც, ასევე ვალის ნაწილში და შესაბამისად იზღუდება ის წრე, რომლის მიხედვითაც შესაძლებელი იყო მოვალი აღებულიყო ისე, რომ არ მახსოვრიყო ამ პარამეტრებში. გარდა ამ ცვლილების ეკონომიკური თავისუფლების აქტს ემატება ახალი მუხლი, რომლის მიხედვითაც საქართველოს მთავრობას შესაძლებლობა ექნება, რომ განათლების სისტემის რეფორმის განხორციელების მიზნით 2025 წლამდე ერთჯერადად არა უმეტეს 3 წლის ვადით ერთიანი სახელმწიფო ბიუჯეტი დაგეგმოს ისე, რომ გადააჭარბოს ეკონომიკური თავისუფლების აქტით განსაზღვრულ საბიუჯეტო დეფიციტს, ანუ 3%-იან ზღვარს. თუმცა მთავრობას ჯერ არაფერი უთქვამს იმაზე, როდის და კონკრეტულად რა რეფორმისათვის ჭირდება ეს გამონაკლისი. მთავრობის ინიციატივაზე საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. ოპოზიცია აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ვალის ნაწილში გარკვეული შეზღუდვების შემოღება და დაზუსტება მოსწონთ, ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი ამბობს, რომ ჯამში ამ ცვლილებებს მაინც ნეგატიური შედეგი ექნება. ეკონომიკური თავისუფლების აქტში დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით PM-ით კვლევითი მიმართულების დირექტორი კი აღნიშნავს, რომ თავისუფლების აქტში დაგეგმილი ცვლილებები მოსაწონია და ამ სიახლით განიმარტება რეცესია და კონკრეტდება მთავრობის ვალის დეფინიციაც. თუმცა ამბობს იმასაც, რომ დაანგარიშებისას კარგი იქნება, თუ სახელმწიფო საწარმოების ვალიც იქნება გათვალისწინებული. რაც შეეხება მეორე პუნქტს, რაც შეეხება განათლების პრიორიტიზებას, კი არსებობს რისკი, რომ მომავალ 5 წლის შემდეგ ასეთი პრიორიტეტი გახდეს სოფლის მეურნეობა, ხოლო კიდე 5 წლის შემდეგ ასეთი პრიორიტეტი გახდეს ჯანდაცვა, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევას თუ ავიღებთ, კი განათლებას სჭირდება მეტი ფული. და ამ კუთხით არის მცირე რისკი, რომ ჩვენ სახელმწიფო, რომელიც ძალიან ცოტა სახელმწიფოების სრიაში არის, რომელიც ასეთი ტიპის ვალდებულებებს იღებს თავის თავზე და ამიტომ არის მომხიბვლელი ინვესტორებისთვის, ეს მომხიბვლელობა მცირედით შემცირდეს. ბავშვთა სამყაროს დაზარალებული მოიჯარეების სახელით კი საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლოში სარჩელი შევა. ამის შესახებ BMG-ს დაზარალებულთა ადვოკატმა მარიკა არევაძემ მიაწოდა ინფორმაცია. მისი თქმით, საუბარია ფაქტზე, როცა გასულ წელს დაზარალებულებმა პროკურატურასთან პროტესტის გამოხატვის მიზნით კარვის გაშლა დააპირეს, თუმცა ამის საშუალება არ მიეცათ. ადვოკატები აღნიშნავენ, რომ საქართველოში არც ერთი ინსტანციის სასამართლომ სარჩელი არ დააკმაყოფილა, ამიტომ ახლა დოკუმენტაციას უკვე სტრასბურგისთვის ამზადებენ. რაც შეეხება ქონებრივ დავას, ბავშვთა სამყაროს მფლობელებთან ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერჯერობით წინსვლა არ არის. TBC ბანკი საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის სასამართლოში იჩივლებს. ამასთან დაკავშირებით TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმა ვახტანგ ბუცხრიკიძემ ომერკა ჯგუფის დაფუძნებული ზაზა ოქუაშვილის ბრალდებებზე საპასუხო ბრიფინგისას თქვა. ვაგროვებთ საბუთებს და ვისაც მოეთხოვება სასამართლოში შევიტანთ, ამბობს ის. ბრიფინგის დასრულების შემდეგ კი დაადასტურა ანალოგიური ინფორმაცია ბანკის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელმაც. ეკაიგუტი აღნიშნავს, რომ გასაჩივრებისათვის 90 დღიანი ვადა აქვთ. ბანკი ამ ეტაპზე ინფორმაციის შეგროვების პროცესში იქნება და ჯერჯერობით უცნობია, როდის შევა სასამართლოში TBC-ის სარჩელი ოქუაშვილის წინააღმდეგ. აი ხა ვაგროვებთ საბუთებს და ვისაც მოეთხოვება პასუხი სასამართლოში შევიდანთ. არა ეკა. სამჩვენებლო კომპანია სვეტის დამფუძნებლებს კი აუცილებლად მოუწევთ პასუხისგება კანონის და გაუბედურებული ადამიანების წინაშე. ეს უკვე თბილისის მერის კახაკალაძის სიტყვებია. როგორც დედაქალაქის ხელმძღვანელმა აღნიშნა, მერიამ ყველაფერი გააკეთა, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანი არ ყოფილიყო დაზარალებული კომპანიის მხრიდან. ის ამბობს, რომ ვისაც ამ კომპანიის ბინები აქვს ნაყიდი, კომპეტენციის ფარგლებში აბსოლუტურად ყველაფერი გაკეთება მერის მხრიდან, რომ მათ არ დაკარგონ არც ერთი თეთრი. რომ შედეგი გამოიღოს რამდენიმე საკითხის შევეხო.
15 ნოემბრიდან ძალაში უნდა შევიდეს სამშენებლო პროდუქტების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი. ეს რეგლამენტი ადგენს პროდუქტების ბაზარზე განთავსების პირობებს, მათი ძირითადი თვისებების განსაზღვრის, დეკლარირებისა და ნიშანდების წესების შემუშავების გზით. დადგენილებით ასევე განსაზღვრულია სამშენებლო პროდუქტების მწარმოებლების ვალდებულებებიც. უფრო დეტალურად რას გულისხმობს ახალი ტექნიკური რეგლამენტი, სალომე მეცხვარეშვილი მოგვიყვება. 15 ნოემბრიდან საქართველოში შეუმოწმებელი და უხარისხო სამშენებლო პროდუქცია ვეღარ შემოვა. ეს ის ვადაა, როდესაც სამშენებლო მასალების ტექნიკური რეგლამენტი უნდა ამოქმედეს, რომელიც მთავრობამ დაამტკიცა. დოკუმენტის მიხედვით შემოწმებას ექვემდებარება ცემენტი, არმატურა, ელექტროკაბელები და პლასტმასის მილები. შემოსავლების სამსახურს შეუძლია გააჩეროს და არ დაუშვას საბაჟოზე შემოსული საქონელი, რომელიც დადგენილ სტანდარტებს არ დააკმაყოფილებს. დარღვევის შესახებ კი აცნობებს ეკონომიკის სამინისტროს სიფს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს, რომელსაც უშუალოდ ევალება ტექნიკური რეგლამენტის აღსრულება და ბაზარზე ზედამხედველობა. შემოსავლების სამსახური იმპორტიორს ნაკლოვანებების აღმოფხვრისთვის ან რეექსპორტისთვის 6 დღის ვადას აძლევს. ვალდებულებები თავად ბიზნეს ოპერატორებსაც აქვთ. წარმოებელი იმპორტიორი ან დისტრიბუტორი, რომელიც ფლობს ინფორმაციას, ან აქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ სამშენებლო პროდუქტი არ შეესაბამება ტექნიკური რეგლამენტით გათვალისწინებულ მოთხოვნებს, ვალდებულია დაუყოვნებლივ მიიღოს შესაბამისი მაკორექტირებელი ზომები, რათა პროდუქტი მოიყვანოს აღნიშნულ მოთხოვნებთან შესაბამისობაში. აუცილებლობის შემთხვევაში დისტრიბუტორი ვალდებულია შეუსაბამო სამშენებლო პროდუქტი ამოიღოს ან გამოითხოვოს ბაზრიდან. ევროპის სამოქალაქო ინჟინერთა საბჭოს ოფიციალური წევრი მიიჩნევს, რომ ტექნიკური რეგლამენტი არა მხოლოდ ჩამოთვლილ პროდუქციაზე, არამედ ისეთ სამშენებლო მასალებზეც უნდა გავრცელდეს, როგორიც საღებავები ან ლაქია, რადგან მათაც სერიოზული გავლენის მოხდენა შეუძლიათ გარემოზე. რეგლამენტის მიხედვით ბიზნეს ოპერატორებს დამატებითი დოკუმენტაციისა და კვლევების ჩატარება მოუწევთ, რამაც შესაძლოა პროდუქცია გააძვიროს, თუმცა სპეციალისტი მიიჩნევს, რომ პრიორიტეტი ხარისხი უნდა იყოს. არაერთარ შემთხვევაში ჩვენ ბიზნეს ხერი არ შეუშალოთ, მაგრამ ამასთან ერთად ხარისხი უნდა წამოწიოთ პირველ ეტაპზე. ვინაიდან მთელი ჩვენი ქვეყნის ტერიტორია ძირითადად და თბილისი და მისი სხვა რეგიონები ჩვენი ქვეყნის სეისმურ აქტიურ ზონაში მყოფებით, აქედან გამომდინარე ბიზნესია, მაგრამ მაქსიმალური ყურადღება უნდა მივაქციოთ ხარისხის ამაღლებას. და ამასთან ერთად მისი ერთ-ერთ კომპონენტს, მთავარ სამშენებლო მასალები. რა გავლენა ექნება ახალ რეგულაციებს ბაზარზე? ელექტროკაბელების მწარმოებელ კომპანია ენერჯი ჯორჯიაში მიაჩნიათ, რომ ტექნიკური რეგლამენტი სამართლიან კონკურენტულ პირობებს შექმნის და ადგილობრივ მწარმოებლებს დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აღარ ჩააყენებს. როგორც მწარმოებელი შენ აუცილებელი წესით უნდა აკმაყოფილებდე და უნდა ამ სტანდარტების შესაბამისად აწარმოებდე შენს პროდუქციას, მაშინ როცა დღემდე დისტრიბუტორებს, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებს, იმპორტიორებს ასეთი ტიპის ვალდებულება არ გააჩნდათ. ნებისმიერ ტიპის რაღაც ფარატინა ქაღალდი შეიძლება აიღოთ, არავინ არ კითხულობდა სინამდვილეში ეს პროდუქტი ამ სტანდარტებს შეესაბამება თუ არ შეესაბამება. სამშენებლო მასალების ხარისხის საკითხი ბოლო პერიოდში თავად კერძო სექტორმა არაერთხელ დასვა. ცემენტის ინდუსტრიის წარმომადგენლები აცხადებდნენ, რომ საქართველოში შემოსული ირანული კლინკერი არ აკმაყოფილებდა სტანდარტებს და დაბალ ფასად ქვეყანაში უხარისხო პროდუქტი შემოდიოდა. დღეს კი მთავრობაში მიიჩნევენ, რომ ტექნიკური რეგლამენტის ამოქმედება ხარისხიანი პროდუქციის განთავსებასა და დარგში მოქმედი ეკონომიკური ოპერატორებისთვის თანაბარ და სამართლიან ვაჭრობის პირობებს უზრუნველყოფს. დილი დავიწყე ამაზე საუბრეთ, რომ 2017 წელს საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი 18-ში გასულ წელთან შედარებით 6.3%-ით 999.1 აი ეს 1%-ია ყველაზე მაგარი. ლარამდე არის გაზრდილი. სხვადასხვა სექტორში დასაქმებულ ადამიანთა შრომის ანაზღაურება სხვა შორის მნიშვნელოვნად განსხვავდება ერთმანეთისგან. საქმიანობების დარგების მიხედვით ყველაზე მაღალი ანაზღაურება კვლავ საფინანსო სადაზღვევო სექტორის მიმართულებით არის და გასაშუალებული არის 2008 ლარი, პროფესიული სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობების 1594. მშენებლობა
1465 და ინფორმაციისა და კომუნიკაციების დარგები 1425. ბოლო 10 წელიწადში ნომინალური ხელფასი 2.7 ჯერ აი ამ 368-დან 999 ლარამდე გაიზარდა. გასულ კვირას კი საქსტატმა ინფლაციის მაჩვენებლებიც გამოაქვეყნა. სექტემბრის მაჩვენებლად 2.7% განსაზღვრა, საბაზო ინფლაციამ 1.7 შეადგინა. აი რა მიმართულებებმა იქონია გავლენა საერთო ჯამში ყველაფერზე. ჩვენ ჯამში ცხადია ამ დროს და ყოველი კვირის დასაწყისში გალტენ ტაგარტის ანალიტიკას უზივართ, მაგრამ რაც თავარია ყველასთვის თქვენთვის ჩვენთან ერთად მუშაობს ევა ბოჭორიშვილი. იგი გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ და მე ევას მივესალმებ. ევა დილომშვიდობის. რისთვის რითი არის მნიშვნელოვანი პირადად თქვენთვის ეს კვირა გარდა ამ შესავლისა რაც გავაკეთებ? ჩვენთვის ტურიზმით, მაგრამ მაგაზე მერე. კი ბატონო, ჯერ ინფლაციით დავიწყოთ. ანუ როგორც აღნიშნე 2.7% იყო ინფლაცია და წინა თვესთან შედარებით წლიური ინფლაცია არის ოდნავ შემცირებული, ან 3.1% იყო აგვისტოში. ანუ წელს როგორც ველოდით ინფლაცია მიზნობრივი ნიშნულის ფარგლებში რჩება მიუხედავად აგვისტოდან მოყოლებული ლარის გაუფასურებისა და ყველაზე დიდი გავლენა სექტემბრის ინფლაციაზე იქონია ტრანსპორტში ფასების მატებამ, თუმცა ანუ ზრდის ტემპი იყო 6%, როცა შარშან თუ გახსოვთ აქციზის გამო ორნიშნა მაღალი ზრდა იყო ტრანსპორტის კატეგორიაში და შემდეგ მოდის სურსათის კატეგორია, სადაც ფასები 1.8%-ით გაიზარდა და მესამე კატეგორია, რომელმაც გავლენა მოახდინა ფასების საერთო დონეზე, ეს არის ჯანმრთელობის დაცვა და ესაც 5.7%-ია. აქაც ანუ ის ზრდის ტემპები, ანუ ფასების წლიურად, ანუ წინა წელთან შედარებით არის მნიშვნელოვნად შენელებული. ხა ჩვენ როგორც ეროვნული ბანკი წელს ვფიქრობთ, რომ ინფლაცია 3%-იანი შულთან ახლოს იქნება და საშუალოდ წლიურ ინფლაციას 2018 წელს ველოდებით ჩვენ 2.9%-ის ფარგლებში. 2.9%-ის ფარგლებში. მეორე პარამეტრებში სრულად ჯდება, როგორც სავალუტო ფონდის დადგენილიც, ასევე ეროვნული ბანკის. წელს ინფლაციური ზეწოლა არ გვაქვს. რაც შეეხება აი ახსენე ტურიზმის მაჩვენებელი არის მნიშვნელოვანი, რომელიც წინა კვირას გამოქვეყნდა. ან უკვე 9 თვეში ან უშუალოდ ტურისტები ვინც არიან მიაღწია 3.8 მილიონ ადამიანს, რაც უკვე ჩვენს მოსახლეობაზე მაღალია. ანუ ჯამურად ესე იგი ტურისტების ზრდა წელს 9 თვეში გვაქვს. დაახლოებით 20%-ის ფარგლებში, თუმცა ახლა ცალკე სექტემბერს რო შევხედოთ, ანუ ზრდის ტემპები არის მნიშვნელოვნად შენელებული, ანუ სექტემბერში, ანუ ტურისტების რიცხვი გაიზარდა მხოლოდ 9%-ით და ანუ ჯანური ვიზიტორების რაოდენობა, რომელიც ტურისტებთან ერთად მოიცავს ასეთ ერთდღიან ვიზიტორებს, დაახლოებით 6%-ის ფარგლებში არის გაზრდილი. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რასაც გამოვყოფდი, არის ის, რომ რუსეთმა მთლიან ვიზიტორებში გადაინაცვლა პირველ ადგილზე და მთელი ამ ზრდის ძირითადი წარმმართველი და მთავარი კონტრიბუტორი ამ ვიზიტორების ნაკადში არის რუსეთი. დაახლოებით 28%-ით გაიზარდა სექტემბერში რუსეთიდან ვიზიტების რაოდენობა და შემდეგ მეზობელი ქვეყნებიდან უშუალოდ სექტემბერში ვინაც დიდი წვლილი შეიტანა, ეს არის აზერბაიჯანიდან შემოსული ვიზიტორები, რომლებიც 10%-ის ფარგლებშია გაზრდილი. ეხლა რაც შეეხება აი რა ტენდენციებს ვხედავთ, ანუ ჩვენ გვახსოვს, რომ შარშან ანუ ეს მეორადი ბაზრებიდან, რასაც ვეძახით ირანი, ახლო აღმოსავლეთი და ასე შემდეგ მნიშვნელოვანი მატება გქონდა და აი ეს ძირითადი ქვეყნები ვინც არიან ანუ ტრადიციული ვიზიტორები საქართველოსთვის რუსეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და თურქეთი, აი ამათი წილი ჯამურ რაოდენობაში ნელ-ნელა იკლებდა. თუმცა ეხლა წელს რასაც ვხედავთ ეს მუხტი არ გაგრძელდა. ახლა მაგალითად ირანის შემთხვევაში ბოლო 2 თვე არის მნიშვნელოვანი ვარდნა ირანელების მხრიდან და სექტემბერში ირანელი ვიზიტორები დაახლოებით 42%-ით შემცირდა. დაკავშირებით ირანში სანქციების ნაწილმა და იმ პრობლემებმა რაც ირანს ჰქონდა, თავად ეს არის ერთ-ერთი მთავარი გავლენის მოხდა. კი, ანუ ესე იგი აგვისტოში და სექტემბერში ან ჯამურად უკვე 33% არის შემცირებული, ანუ თითქმის განახლებული. 33 რა იმაზე? 33% არის ირანიდან შემოსული ვიზიტორების. მარტო სექტემბერზე ამბობ, ევა? ჯამურად აგვისტოში დაიწყო ეს კლება და აგვისტოს-სექტემბერში ჯამურად 33%. ირან ისე სექტემბერი მახსოვს თქვენ 42
42%-ია ვარდნა, ანუ კიდევ უფრო გაღრმავდა სექტემბერში. და კიდევ ერთ რასაც გამოვყოფთია თურქეთის შემთხვევა, ანუ აქამდე არ ჩანდა ვიზიტორების კრება თურქეთიდან, იმიტომ რომ ჯამურად 9 თვეში ისევ მნიშვნელოვანი ზრდა არის თურქეთიდან ვიზიტების, თუმცა სექტემბერში უკვე 9% არის შემცირებული უშუალოდ თურქეთიდან ვიზიტორების რაოდენობა და ეს სავარაუდოდ ახლა ლირას გაუფასურებას უკავშირდება. ეხლა რას ვფიქრობთ წლის ბოლომდე როგორ გაგრძელდება ვიზიტორების დინამიკა? ეხლა ბოლო თვეებში, აი ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი რო შევხედოთ, ანუ ირანის წილი იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, აი შაშანდელ რიცხვებს რო გადავხედოთ, როგორც წინა თვეებში იყო და ამიტომ ვფიქრობთ, რომ ჯამურად ტურისტების რიცხვი ჩვენ ვარაუდობთ, რომ წელს შემოვიდა და დაახლოებით 4.9 მილიონი ტურისტი და ვფიქრობთ, რომ ეს რიცხვი დაახლოებით იქნება 4.7-4.8 მილიონი ადამიანი. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ ტურისტულ შემოსავლებს, 9 თვეში არის გაზრდილი 20%-ით, მნიშვნელოვანი მატება 2.6 მილიონი შემოვიდა 9 თვეში და წლიური თანხაც, ანუ კლების მიმართულებით ოდნავ დავაკორექტირებთ, ამ ეტაპზე ველოდებით, რომ შემოვა ტურიზმიდან 3.2 მილიარდი დოლარი, ანუ შარშან შეგახსენებთ, რომ იყო 2.7 მილიარდი დოლარის შემოსავალი, რომელიც ასევე დაკორექტირდა კლების მიმართულებით, ანუ წლიური ციფრი რო დაზუსტდა. და კიდე რაც არის მნიშვნელოვანი, ანუ თუ გახსოვთ აგვისტოში რეზერვები იყო შემცირებული, ეროვნული ბანკის რეზერვები, სექტემბერში ეს სურათი შეიცვალა, წლურად დაახლოებით 4% არის გაზრდილი რეზერვები და 3.2 მილიარდ დოლარს შეადგენს და ანუ თვის ჭრიშულ დაახლოებით 300 მილიონი დოლარით არის გაზრდა. ანუ ჩვენ გვახსოვს, რომ იყო ინტერვენციები სექტემბერში დაახლოებით 25 მილიონი დოლარი შეისყიდა ეროვნულ ბანკმა, მაგრამ ამაზე ეს არ იყო ეს მთავარი განსაზღვრელი ამ რეზერვებისთვის, ამ სავარაუდოდ ამაზე გავლენა იქონია მთავრობის სავალუტო ოპერაციებმა და მოხდა გარკვეული თანხების ჩამორიცხვა დონორებიდან, როგორც იყო დაგეგმილი. ანუ ამას ჩვენ დეტალურად ვერ ხედავთ, მაგრამ რადგანაც ანუ რეზერვებს არ ქონდა მნიშვნელოვანი გავლენა ამ ზრდის მიმართულებით. სავარაუდოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ეს არის. მაგრამ ეგ ხო საბოლოო ჯამში გამჭირვალეა რაღაცა ეტაპის შემდეგ. კი, ან გამოჩნდება უკვე ბიუჯეტის შესრულებაში, როდესაც ხატვის მონაცემი დაიდება, ეს შეგვიძლია რომ ნახოთ. კარგი, ბოლო კითხვაა და ამით მეც არ შეგაწუხებ. რა ტიპის კორელაცია მივიღეთ ირანის ტურიზმის ტრენდიდან გამომდინარე? რატო არ მართლდებოდა ჩვენი თავისი მომოდინები? ერთის მხრივ პრობლემები და სანქციები ირანში და აქედან გამომდინარე იდეაში ველოდებოდით მეტაქტივობას. შეიძლება ეს აქტივობა გამოხატული იყოს ადგილზე ირანელების მეტი აქტივობით, გულისხმობ ჰოსტელებს იღებენ, სხვადასხვა რაღაც მცირე და საშუალო თემებს ეწინდებიან, მაგრამ რატომ არა ტურიზმის ან ვიზიტორების მიმართულებით, რადგან პირველად ესეთი დრამატული კლება არის დაფიქსირებული. ჯამურად 33 და სექტემბერში მხოლოდ 42%-იანი კლება მარტო ერთ ქვეყანაზე საკმაოდ ბევრია და მეტამამე. კი, საკმაოდ დიდი რიცხვია და ანუ ჩვენი ამ ძირითადად მოლოდინები ამ ტურისტთან დაკავშირებით, ანუ რასაც ხედავდით, იყო რომ ეს მეორადი ბაზრებიდან ხდებოდა მნიშვნელოვანი ზრდა. და წელს ანუ ეს სურათი, ანუ რა თქმა უნდა იზრდებიან, ახლა რომ შევხედოთ სხვა ქვეყნებს, საუდის არაბეთი და ახლო აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებში ზრდა გვაქვს, მაგრამ არა იმ ტემპების, რასაც ჩვენ ვარაუდობთ. ანუ ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის მუხტი არ შენარჩუნდა და ახლა ირანის შემთხვევაში ეს უკვე არის დამატებითი, კი, რასაც ახლა ასე უშუალოდ ასეთ დრამატულ კლებას ირანის მხრიდან ჩვენ მაგალითად არ ველოდით, როდესაც ეს პროგნოზი გავაკეთეთ ტურიზმის. კარგი, მადლობა დიდი ევა ბოჭორიშვილს, იგი გალტენტაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსია. ჩვენ არ ვემშვიდობებით გალტენტაგარდს, ევასთან ერთად შევეგებებით ახლა მის კოლეგას, გოგა მელიქიძე, გვერდება გალტენტაგარდის სათაო ოფისიდან, მე მას მივესალმები, გოგა დილამშვიდობის. ძალიან საინტერესო კვირის მიმოხილვა გიწევს. დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. საინტერესო იმით რომ კვირა კვლავ турბულენტური იყო და რომ გადავხედოთ ძირითად მონაცემებს, რომლის ანალიტიკასაც გალტი მუდმივად ამზადებს და თქვენ ახლა მის სატელევიზიო პრეზენტაციას წარადგენთ. უმეტესობა ინდექსებისა იყო მინუსში, კლების ტენდენციით, მაგრამ განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია გოგა ეგრეთ წოდებული განვითარებადი ქვეყნების ინდექსები, სადაც ამის მიზეზები თითქოს კორელაციაშია, მაგრამ სრულიად განსხვავებული და თვითმყოფადურია. ყველას თავისი ახსნა აქვს. სწორედ აი ამ ახსნას ველით ტრადიციულად საინტერესო თქვენგან და წარმატებულ ეთერს გისურვებთ. დილამშვიდობისა გიორგი, კიდევ ერთხელ მივესალმებ მაყურებელს.
საკმაოდ საინტერესო კვირეები ქონდა გასული 2 კვირა შეიძლება ითქვას და მოდი შევაჯამებ გასულ კვირასაც მიმდინარე წელს. ამერიკული საფონდო სოფლიოში გასულ კვირაში საკმაოდ სწორად აღნიშნე გასული კვირის მანძილზე დავინახეთ თითქმის ყველა საფონდო ინდექსის ვარდნა და მოდი ამერიკით რო დავიწყოთ. ამერიკაში ძირითადი საფონდო ინდექსები შემცირდნენ Dow Jones-ი, S&P, Nasdaq-ი. Dow Jones-ი ყველაზე ნაკლებად შემცირდა, გარკვეული უფრო მეტი შემცირება 1%-ზე მეტი შემცირება ქონდა S&P 500-ს და Nasdaq-ი ყველაზე მეტი შემცირდა დაახლოებით 3%-ით. თითოეულ მათთანგანს ოდნავ მიმოვიხილავ ცოტა ხანში. ძირითადად რაც საფონდო ინდექსებს არ მარტო ამერიკაში გლობალურად აწვება არის საპროცენტო განაკვეთები. გასული 2 კვირის წინ ჩვენ დავინახეთ რომ ამერიკამ გაზარდა 0.25% საპროცენტო განაკვეთი. 2%-დან 0.25%-მდე და მთელი და მოლოდინი ყველაზე რთული არის ის რომ მოლოდინია რომ საპროცენტო განაკვეთები კიდევ უფრო მეტად გაიზრდება. მიმდინარე წელს კიდევ ერთი მონეტარული პოლიტიკაა ჩანიშნული და მომავალ წელს 4 მონეტარული პოლიტიკაა ჩანიშნული. გარკვეული ეკონომისტები ელოდებიან რომ ყოველ მათგანზე გაიზრდება საპროცენტო განაკვეთი ამერიკის. ზოგი ეკონომისტები იძახიან რომ შეიძლება არა ყოველ მათგანზე, მაგრამ ამერიკა მინიმუმ 3 კიდე გაზრდის საპროცენტო განაკვეთს. ერთ სიტყვით ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. ფაქტია რომ სოფლიოში ესეთი ნულოვანი და უარყოფითი საპროცენტო განაკვეთების ეკონომიკური ხანა და ერა გარკვეულწილად თავდება და ესე ვთქვათ ამონაგების მრუდი უკვე იზრდება და ეს არის ძირითადი მიზეზი რაც საფონდო ინდექსებს ესე ვთქვათ მნიშვნელოვნად აწვება. Nasdaq-ის შემცირებაში ყველაზე მეტი ვარდნა დავინახეთ 3%-ის შემცირება Nasdaq-ი და წლის განმავლობაში სადღაც 13%-მდე არის გაზრდილი, როცა იყო 16%-ზე ოდნავ მეტი. Nasdaq-ის შემთხვევაში უფრო მეტად განაპირობა იმან რომ Amazon-ის აქციები დავარდა, იქ Amazon-მა ოდნავ გააძვრა თავის ბიზნესი, ასევე საუბარია რომ ესე ვთქვათ ჩინურმა კომპანიებმა მოახდინეს Amazon-ის სერვერების გარკვეული დახაკვა და ამ ყველაფერმა გამოიწვია Amazon-ის ვარდნა, ეს გადაედო შეიძლება Apple-ის აქციებს და ასევე Facebook-ის აქციების ვარდებოდა. ყოველ შემთხვევაში ტექნოლოგიურ კომპანიებში ყველაზე მეტი ვარდნა დავინახეთ გასული კვირის მანძილზე. კარგად შედარებით კარგად გამოიყურებოდა ფინანსური სექტორის ფასიანი ქაღალდები, იმიტომ რომ საპროცენტო განაკვეთის გაზრდა ყველაზე მეტად ესე ვთქვათ ფინანსური სექტორისთვის არის კარგი, ასევე ნავთობის სექტორში მომუშავე კომპანიების აქციები იზრდებოდა, იმიტომ რომ ნავთობის ფასი გაიზარდა, ამასაც მოგვიანებით ვიტყვი დაახლოებით 1.5% გასული კვირის მანძილზე და შესაბამისად ნავთობის სექტორში მომუშავე კომპანიების აქციებიც ბუნებრივია გაიზარდა. ამერიკაში კიდევ შევხედოთ სხვა ძირითად ტენდენციებს, ეკონომიკა ისევ დამაჯერებლად გამოიყურება, უმუშევრობა დავიჯეროთ თქვი რომ ბოლო 45 წლის მანძილზე ყველაზე შემცირებულია 3%-ია თუ 3.7%-ზე, ანუ საკმაოდ შემცირებულია 60 წლების შემდეგ ამერიკის ეკონომიკას ესეთი დაბალი უმუშევრობა არ ახსოვს. ამავდროულად სხვა ეკონომიკური ინდიკატორები დამაჯერებლად გამოიყურება და ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს მასზე რომ ამერიკამ შეიძლება ესეთი მაღალი ეკონომიკური და ოდნავ თუ დაინახა რომ ითარგმნება ინფლაციაში, საპროცენტო განაკვეთების და კიდევ უფრო მკაფიო გახდება, ანუ მოლოდინი საპროცენტო განაკვეთების და ის კიდევ უფრო ვთქვათ კაფიო გახდება და ამავდროულად აღნიშნავ ბოლოს იმას რომ ამერიკის ეს ვთქვათ 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ამონაგები 3.25%-მდე გაიზარდა, რაც 2011 წლის შემდეგ ასეთი არ ყოფილა, ანუ რაც ნიშნავს იმას რომ ფასი 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე მნიშვნელოვნად დავარდა, იმიტომ რომ ამონაგებია ესე გაზრდილი და ეს კიდევ ერთხელ მიუნიშნავს იმას რომ ინვესტორები ელოდებიან საპროცენტო განაკვეთების დასს და ისინი ამ თვალსაზრისით თადარიგს იჭერენ. გადავალ ნავთობზე და ოქროზე. ნავთობის შემთხვევაში დავინახეთ როგორც აღნიშნეთ ფასის და დაახლოებით 1.5% გაიზარდა ნავთობის ფასი, $74-15 ფარგლებში ივაჭრება. ორი ნავთობის ფასი გვაქვს ჩვენ ყოველთვის უფრო ესე ვთქვათ ჩვენ სამყაროში რომელიც ვითარდება უფრო მას უყურებთ ხოლმე და წლის მანძილზე სადღაც 23% არის გაზრდილი ძირითადად ნავთობის ფასის და განაპირობა ირანის სანქციებმა და ნავთობის ფასის დააწვევა ის ეკონომიკებს რომლებიც ნავთობის იმპორტით არიან დაკავებულები და ამავდროულად გამყარებული დოლარის აწვევა მათ და მათ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს უფრო აღრმავებს, თუ ანგარიშის დეფიციტი აქვს, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი აქვს და ის ქვეყნები რომლებიც და ის ეკონომიკები რომლებიც ნავთობით გარკვეულწილად შემოსავალს პოულობენ, ეს გაზრდილი ნავთობის ფასი მათთვის მხოლოდ კარგია. რაც შეეხება ოქროს ფასს, ოქროს ფასი ოდნავ გაიზარდა, ჩვენ ვიცით რომ ოქროს ფასი და S&P 500 ამერიკის ერთ-ერთი მთავარი ინდექსი ერთმანეთის მიმართ საპირისპიროდ ვითარდება. გასული კვირის მანძილზე როგორც კი დავინახეთ S&P-ს ვარდნა, შეიძლება ითქვას ზუსტად იგივე მონაკვეთით, იგივე მაჩვენებლით დავინახეთ ნავთობის ოქროს ფასის დაახლოებით 1%-ზე ოდნავ მეტით გაიზარდა. ოქროს ფასი წლის მანძილზე შემცირებულია სადღაც 7%-ით, 8% იყო შემცირებული, 1%-ით გაიზარდა, 7%-მდე შემცირებას აჩვენებს. თითქმის ზუსტად იგივე პერფორმანსია ქողონ საპირისპირო, რაც S&P 500-ს აქვს მიმდინარე წლის მანძილზე. ევროზონაზე რო გადავიდეთ, ევროზონაშიც შემცირება დავინახეთ ძირითადი საფონდო ინდექსების, როგორც ამერიკაში, მაგრამ განსხვავება ევროზონასა და ამერიკას შორის არის ის, რომ ევროზონაში საფონდო ინდექსები წლის თვალსაზრისით უარყოფით გზას აჩვენებენ, დაახლოებით 1.5
ნახევარი პროცენტი, ცოტა კიდევ უფრო მეტითაც. ამერიკის შემთხვევაში გასულ კვირას კი შემცირდნენ საფონდო ინდექსები, მაგრამ წლის თვალსაზრისით ამერიკული საფონდო ინდექსები საკმაოდ კარგ ზრდას აჩვენებენ. ევროზონაში ანუ S&P Stocks 600, DAX-ი, CAC 40, FTSE 250, FTSE 100 ან ეს ძირითადად ევროპული საფონდო ინდექსები და ბრიტანული ინდექსები კლებას აჩვენებდნენ. ყველა მათგანი წლის თვალსაზრისით უარყოფით ზრდას აჩვენებს გარდა ფრანგული ინდექსისა CAC 40-ის, რომელიც 2%-იან ზრდაში იყო. გასული კვირების მანძილზე ვარდნამ გამოიწვია, რომ სადღაც 0.8%-იან ზრდაშია, რაც ანუ შეიძლება ითქვას, რომ ანუ არაფერის და აღარ არის თუ ამერიკულ ინდექსებს შევადარებთ. ევროპას ასევე აწვება იტალიაში განვითარებული კრიზისი, ჩვენ ვიცით, რომ იტალიაში იტალიის ახალმა ხელისუფლებამ დაგეგმა დეფიციტური ბიუჯეტი, რამაც გამოიწვია მაღალი სკეპტიციზმი, იმაზე მეტი დეფიციტი, რამაც ინვესტორები და ეკონომისტები ელოდებოდნენ, ამან გამოიწვია მაღალი სკეპტიციზმი ინვესტორებში, ამავდროულად გარკვეულწილად გამოიჩინა საკმაოდ მყარი და მკაფიო მოლოდინი მასზე, რომ საერთაშორისო საკრედიტო ორგანიზაციები იტალიის საგარეო, ესე ვთქვათ, სარეიტინგო საკრედიტო რეიტინგს შეამცირებენ, საგარეო ვალს ესე ვთქვათ, საკმაოდ გაუძვირებენ, შეიძლება ითქვას. და ამან კიდევ უფრო მეტად გამოიწვია იტალიის მიმართ სკეპტიციზმის უარყოფითი დამოკიდებულება, ამან გამოიწვია იტალიის საფონდო ინდექსის ვარდნა, ასევე იტალიის სახელმწიფო ვალზე ფასის ვარდნა, იტალიის სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასის ვარდნა, ასე შემდეგ და მთელ ევროპას გადაედო ეს კრიზისი და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, რამდენად ეს საკრედიტო ორგანიზაციები, საერთაშორისო საკრედიტო ორგანიზაციები იტალიის საგარეო ვალის ესე ვთქვათ დაუნგრეიდს გააკეთებენ და ესე ვთქვათ მასზე რისკიანობას გაზდიან, ანუ სხვა შეხებით ვთქვათ ამას ნიშნავს. Ačieva Იტალიაში ევროზონაში ასევე ის ტენდენცია, რაც ამერიკაში გამოკვეთილია ზოგადად სოფლიოში, ევროპის ესე ვთქვათ ძელვადიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი შემცირებულია, ანუ ამონაგები გაზრდილია, რაც იმას ნიშნავს, რომ ესე ვთქვათ სოფლიოში ეს ნულოვანი და უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები შეიძლება ნელ-ნელა მათის დავინახოთ. რაც შეეხება აზიაში რო გადავიდეთ, იაპონიაში საპროცენტო განაკვეთები, იაპონიაში საფონდო ინდექსი გასული კვირის მანძილზე დავარდა დაახლოებით 1.5%, თუმცა წლის თვალსაზრისით ნიკეი 225 ისევ სადაც 4.5%-იან ზრდას აჩვენებს და ზოგადად იაპონიის ეკონომიკაზე IMF-ის ძახს შეიძლება უნდა შემცირდეს, იმიტომ რომ იქ გადასახადები გაზარდეს. 2%, 8%, 9%-მდე და შეიძლება ეს დააწოს 2019-ში იაპონიის ეკონომიკის დას, მაგრამ ჯერჯერობით იაპონიის ეკონომიკაში ყველაფერი საკმაოდ კარგად გამოიყურება. აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ 2018 წლის 9 თვის მანძილზე იაპონურმა კომპანიებმა საკმაოდ ყველაზე, ანუ ისტორიულად ყველაზე მეტი M&A, ესე ვთქვათ, ყველაზე მეტი გარიგება გააკეთეს ამერიკის ეკონომიკაში, დაახლოებით 42 მილიარდის ინვესტიციები მოხდა, ესე ვთქვათ, M&A გარიგებებით, ანუ წილის ყიდვით და შესყიდვებით ამერიკული კომპანიების 177 დილი გაკეთდა, რაც ესე ვთქვათ ისტორიულ თვალსაზრისით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია, ეს ნიშნავს იმას, რომ იაპონური კომპანიები მნიშვნელოვნად ყიდულობენ ამერიკულ ესე ვთქვათ კომპანიებში წილებს. რაც შეეხება ჩინეთში, ესე ვთქვათ დასვენების კვირა იყო, მთელი კვირის მანძილზე საფონდო ინდექსი არ მუშაობდა, ზოგადად ვიცით, რომ ჩინეთში შანხაი კომპოზიტი მნიშვნელოვნად ეცემოდა, ბოლოში ოდნავ გაიზარდა 4%, წლის მანძილზე სადაც 13-14% არის შანხაი კომპოზიტი დაცემული. ჩინეთთან მთავარი თემა არის ამერიკასა და ჩინეთს შორის როგორ დაალაგდება რა ვიცით, უყურებ ამერიკამ გაუზარდა 200 მილიარდზე ჩინურ პროდუქციაზე 200 მილიარდზე მეტ ჩინურ იმპორტზე გაზარდა ტარიფები, ამავდროულად ჩინეთიც აპირებს, რომ ამ ყველაფერს უპასუხოს და ზოგადად ესე ვთქვათ ჩინეთსა და ამერიკას შორის სავაჭრო დაძაბულობა მსოფლიო ეკონომიკის დევს აწვება მნიშვნელოვნად და ეკონომისტები არიან ასე ვთქვათ დეტალურ დისკუსიაში, როგორ განვითარდება 2019 წელს. არის მოლოდინები, რომ ეს სავაჭრო დაძაბულობა ამერიკასა და ჩინეთს შორის კიდევ უფრო გამძაფრდეს 2019 წელს და კიდევ უფრო მეტად აწვევს მსოფლიო ეკონომიკურ განვითარებას. ნახოთ რამდენად ეს ვთქვათ ეს ორი დიდი ეკონომიკა ამ მიმართულებით ჩამოყალიბდება და რა გარკვეულწილად ვთქვათ შეჯერდება. რაც შეეხება სხვა განვითარებადი ეკონომიკებს, ჩვენ სწორად აღნიშნე განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი სადღაც 4% დავარდა, წლის მანძილზე საკმაოდ მაღალ კლებას აჩვენებს, დაახლოებით 13-14% არის შემცირებული საშუალო განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი. განვითარებადი ეკონომიკებს სხვადასხვა მიმდინარე წლის მანძილზე სხვადასხვა მნიშვნელოვანი განვითარებადი ეკონომიკებში განვითარებული კრიზისები აწვებოდა, მაგალითად იყო არგენტინა, იყო მერე მექსიკა, შემდეგ ბოლოს დაემატა იყო ბრაზილიაც, დაემატა ახლა უკვე თურქეთი, მნიშვნელოვნად თურქეთში ასე ვთქვათ კრიზისი გრძელდება, იმიტომ რომ ნავთობზე ფასი გაიზარდა, ესაც თურქეთის ასე ვთქვათ მიმდინარე ანგარიშს აწვება, ამავდროულად გამყარდა დოლარი და თურქეთის შემთხვევაში კაპიტალის მოზიდვა თუ უწევს თურქულ ეკონომიკას, დოლარი გამყარებულია და ძვირდება ფული, საპროცენტო განაკვეთები იზრდება, ეს ასევე აწვება ნებისმიერ ასე ვთქვათ ეკონომიკას, სადაც რეცესია და დამოკიდებულება
განვითარებულია გარე კაპიტალზე და მნიშვნელოვანი არის რომ 2000 სექტემბერში თურქეთში ინფლაცია 25% დაფიქსირდა იმ დროს როდესაც ასე ვთქვათ მათი რეფინანსირების განაკვეთი 24%-ია ჩვენ ვიცით რომ 24%-ამდე გაზარდეს 6.25%-ით რაც ნიშნავს რომ კიდევ უფრო მეტად გამოუწევთ რეფინანსირების განაკვეთის გაზრდა ანუ საპროცენტო განაკვეთების კიდევ უფრო მეტი გაზრდა რომ ინფლაცია დაიკავონ და ამავდროულად ასე ვთქვათ დამყარებული დოლარი და გაზრის საპროცენტო განაკვეთები ძალიან აწვება თურქულ ესე ვთქვათ ფინანსურ აქტივებს და მათზე ფასს ძალიან დაბლაწევს და ყოველ შემთხვევაში თურქეთში საკმაოდ მაღალი ეკონომიკური რეცესია გვაქვს და საკმაოდ საინტერესო განვითარება მომვლენები ჯერჯერობით იქ ესე ვთქვათ ნათელი შუქი ნაკლებად ჩანს. მადლობა გოგა მელიქიძეს, დიდი მადლობა გოგა საინტერესო ჩართვისთვის და რომელ ქვეყნებს ირჩევენ სამუშაოს მაძიებლები, რომელი ქვეყანა სთავაზობს მათ იმ სამუშაო პირობებს, რის გამოც საკუთარ ქვეყნებს სამშობლოს ტოვებენ. ამ ინფორმაციას Forbes-ის ოქტომბრის ინგლისურენოვან ვერსიაში აუცილებლად აღმოაჩენთ, რომელსაც ამ კვირაში ჩვენი მაყურებელი უკვე იხილავს. მანამდე კი ამ თემით მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე დაინტერესდნენ. ლამაზები და მშვენიერები უკვე პირდაპირ ეთერში არიან და მე მათ მივესალმები დილა მშვიდობის. გისმენთ ყურადღებით. დილა მშვიდობის გიორგი, მაღალი ხელფასის, კარიერული განვითარების შესაძლებლობებისა და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ემიგრაციაში წასული ადამიანების რიცხვი სულ უფრო და უფრო იზრდება. რომელ ქვეყნებს ირჩევენ მსოფლიოს მასშტაბით ადამიანების სამუშაოდ კვლევაზე Boston Consulting Group-ს ეკუთვნის, რომელმაც 366,000 ადამიანი გამოკითხა მსოფლიოს 197 ქვეყანაში და შეაჯამა მონაცემები. სადაც იკვეთება, რომ მსოფლიოს მასშტაბით 57%-ით მომატებული იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც სამუშაოდ სხვა ქვეყანაში წასვლას ანიჭებენ უპირატესობას. ადგილმდებარეობასა და საცხოვრებელ სახლს სასურველი სამუშაო ადგილისა და პირობების გამო ყველაზე ხშირად ინდოელები იცვლიან. პროცენტული რაოდენობა კი მთელი მოსახლეობის 90%-ს უტოლდება. ბრაზილიაში ეს მაჩვენებელი 70%-ამდე აღწევს. რაც შეეხება მთავარ კითხვას, თუ რომელ ქვეყანას ირჩევენ სამუშაოს დასაწყებად, ადამიანები გეტყვით, რომ ლიდერი რეიტინგში ამერიკის შეერთებული შტატებია. მარიამ, სწორად აღნიშნე ამერიკის შეერთებულ შტატებში, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანამ ემიგრანტების მიმართ პოლიტიკა გაამკაცრა, მაინც სამუშაოს მაძიებლებისთვის ეს ქვეყანა ერთ-ერთ მიმზიდველ ლოკაციად სახელდება. ამერიკის შეერთებულ შტატებს ამ მიზნით სუბსაჰარის აფრიკა და ლათინური ამერიკის ქვეყნების მოქალაქეები ირჩევენ, ხოლო მათ შემდეგ არანაკლებ პერსპექტიულ ლოკაციად შტატებს ევროპის სხვადასხვა ქვეყნების მოქალაქეებიც ირჩევენ. მიგრანტები ირჩევენ ასევე გერმანიას, სადაც საიმიგრაციო კანონმდებლობაზე უკვე შეთანხმდნენ. შრომით იმიგრაციის ლეგალიზაციაზე კანცლერის ადმინისტრაციაში 2 ოქტომბერს გვიან ღამით იმსჯელეს და როგორც შეთანხმებიდან ჩანს, გერმანიას სულ მალე ისეთივე საიმიგრაციო კანონმდებლობა ექნება, რომელიც უკვე წლებია ამერიკის შეერთებულ შტატებს, კანადას, ახალ ზელანდიასა და ავსტრალიას აქვს. გერმანიის ეკონომიკას დღეს არ უჭერს. რამდენიმე რეგიონში დასაქმება 100%-იან ნიშნულს უახლოვდება, თუმცა როგორც გერმანიის მთავრობის პრეს-რელიზშია ნათქვამი, ქვეყნის ეკონომიკის მომავლისათვის გადამწყვეტი მნიშვნელობა კვალიფიციური კადრების ბაზის გაფართოებას ექნება. სხვადასხვა სფეროში სპეციალისტების დანაკლისის შევსება უკვე დასაქმებული გერმანელების კვალიფიკაციის ამაღლებით ან ევროკავშირის წევრი სხვა სახელმწიფოებიდან ახალი კადრების მოზიდვით ვერ მოხერხდება, ამიტომაც საჭიროა მიგრანტების მოზიდვა ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნიდან. ასე რომ ქვეყანას მართალია სამუშაოდ ჩასული მიგრანტები არ აკლდა, თუმცა ამიერიდან მათი რაოდენობა სავარაუდოდ კიდევ უფრო გაიზრდება. ვიდრე გერმანია ემიგრანტების მიმართ გარკვეულ საიმიგრაციო პოლიტიკას შეიმუშავებს, მანამდე კანადაზე მოგეყვებით, სადაც ქვეყანა ყველა იმ უცხოელ ახალგაზრდა და განათლებულ ადამიანს მიესალმება, რომელსაც ინგლისურად ან ფრანგულად საუბარი შეუძლია. 2016 წლის მონაცემებით კანადის მოსახლეობის 1/5 სხვა ქვეყანაში იყო დაბადებული. კანადის პრემიერ-მინისტრი გასულ წელს ხაზს უსვამდა მაღალ კვალიფიციური ემიგრანტების მოზიდვის მნიშვნელობას და ამბობდა, რომ კანადის ეკონომიკურ ზრდას ზუსტად ემიგრანტები უზრუნველყოფდნენ. ეკონომიკურ ზრდას ემიგრანტებს უკავშირებენ ავსტრალიაშიც. მას შემდეგ, რაც ავსტრალიამ გამარტივებული საემიგრაციო პოლიტიკა შეიმუშავა, შემოდინება და მოთხოვნა ამ ქვეყანაში დასაქმების, ცხოვრებისა და კარიერის აწყობის მიზნით კიდევ უფრო გაუმაგდა. სრულს აძლიერებს ის ფაქტიც, რომ ავსტრალია ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანაა და იქაური პასპორტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით თავისუფალი გადაადგილების საშუალებას იძლევა. გარდა ამისა, აქ ბევრად უფრო ადვილია მუდმივი საცხოვრებელი სახლისა და სამსახურის პოვნა ვიდრე სხვა ქვეყნებში. ამიტომაც მიგრანტები ხშირად არჩევენ სწორედ ავსტრალიაზე აჩერებენ. სამუშაო მიგრაცია აქტუალური თემა ასევე დიდ ბრიტანეთშიც, რადგან დასაქმების კუთხით სასურველ მიმართულებათა შორის ეს ქვეყანაც სახელდება, თუმცა ბრიტანეთი მათ მიღებაზე უარს აცხადებს და ადგილობრივი მოსახლეობაც მათ ენთუზიაზმის გარეშე ხვდება. ევროკავშირის ქვეყნებიდან დიდ ბრიტანეთში მიგრანტების თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვები კი 2019 წლის მარტში ამოქმედება ქვეყანაში. ესპანეთში კი მთავრობა რბილი საემიგრაციო პოლიტიკის მომხრეა. 2017 წელს ამ მიმართულებით ქვეყანამ აფრიკის ქვეყნებიდან არაერთი ემიგრანტი მიიღო. ესპანეთში ემიგრანტების მიწაწოდებული კასტილა-ლა-მანჩას რეგიონში ქვეყანა დასაქმების აქტიურ პოლიტიკას აწარმოებს. ჯერ კიდევ 2005 წელს მთავრობამ ესპანეთში
700,000 არალეგალს ცხოვრების ლეგალური უფლება მიენიჭა. სამუშაოს მაძიებლების მიმართულების ათეულში ასევე ისეთი ქვეყნები მოხვდნენ, როგორიცაა საფრანგეთი, შვეიცარია, იტალია და იაპონია. დიდი მადლობა მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძეს საინტერესო მიმოხილვისთვის დარძმებულ კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო ამბავი აქვს Forbes-ისგან ჩვენთვის შემონახული. ჩვენ კი შვეიცარიის ბანკის სიახლეები გვაქვს, საიდუმლო საბანკო ანგარიშების ეპოქა, რომელიც სრულდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვა ქვეყნების მოქალაქეებისათვის ფინანსური აქტივების დამალვა ძალიან გართულდება. შვეიცარიის საბანკო და საფინანსო სექტორში განხორციელებული ცვლილებების და რეგულაციების შესახებ მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა სიუჟეტი. საიდუმლო საბანკო ანგარიშების ეპოქა ოფიციალურად სრულდება. შვეიცარიის ბანკმა, რომელიც ოფშორული აქტივების მართვის მსოფლიო ცენტრი იყო, სხვა ქვეყნების საგადასახადო სტრუქტურებისათვის და რეგულატორებისათვის მომხმარებლების შესახებ ინფორმაციის გაზიარება დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა საგადასახადო ადმინისტრაციამ განაცხადა, რომ სექტემბრის ბოლოს მან პირველად ითანამშრომლა შვეიცარიულ ბანკთან და ფინანსური ინფორმაცია გლობალური სტანდარტების მიხედვით გაცვალა. მიუხედავად ამისა, გარკვეული საბანკო საიდუმლოებები ჯერ კიდევ არსებობს. შვეიცარიის მთავრობას არ აქვს წვდომა შვეიცარიის მოქალაქეთა შიდა პირად ანგარიშებზე, თუმცა სხვა ქვეყნების მოქალაქეებისათვის ფინანსური აქტივების დამალვა ძალიან გართულდა. საწყის ეტაპზე შვეიცარიის ბანკი ითანამშრომლებს ევროკავშირის, ავსტრიის, კანადის, ირლანდიის, იაპონიის, სამხრეთ კორეის და კიდევ რამდენიმე ქვეყნის რეგულატორთან. გარდა კვიპროსისა და რუმინეთის, რადგან ისინი ვერ აკმაყოფილებენ კონფიდენციალურობისა და მონაცემთა უსაფრთხოების საერთაშორისო მოთხოვნებს. ავსტრალიასა და საფრანგეთში კი ტექნიკური ხარვეზების გამო თანამშრომლობა დროებით გადავადდება. დაახლოებით 7,000 ბანკი, სადაზღვევო და სხვადასხვა ფინანსური ინსტიტუტი, რომლებიც დარეგისტრირებულნი არიან ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურ საგადასახადო ადმინისტრაციაში, აგროვებენ მილიონობით ანგარიშიდან მონაცემებს და აგზავნიან შვეიცარიის საგადასახადო სააგენტოში. ინფორმაცია მოიცავს მისაკუთრის სახელს, მისამართს, საცხოვრებელი ქვეყნისა და საგადასახადო საიდენტიფიკაციო ნომერს, ანგარიშის წორებასა და კაპიტალ დაბანდებას. ყოველწლიური მონაცემების გაცვლა მომავალი წლიდან დაახლოებით 80 პარტნიორ ქვეყნამდე გაფართოვდება და ეს საშუალებას მისცემს ხელისუფლების წარმომადგენლებს შეამოწმონ და აკონტროლონ გადასახადის გადამხდელები, აკმაყოფილებენ თუ არა კონფიდენციალურობისა და მონაცემთა უსაფრთხოების მოთხოვნებს. ეს რეგულაციები ნიშნავს იმას, რომ მდიდარი ადამიანები მთელი მსოფლიოდან სიმდიდრის შენახვას ალპურ რესპუბლიკაში ვეღარ შეძლებენ და საბანკო საიდუმლოებები საბოლოოდ დასრულდება. სწორედ ამ ცვლილებების გამო შვეიცარია უკვე მკაცრ კონკურენციაში შედის ისეთ მაღალგანვითარებულ ცენტრებთან, როგორებიც არის მაგალითად ჰონკონგი და სინგაპური. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ოფიციალური მონაცემებით წელს კახეთში 224,000 ტონა ყურძენი გადამუშავდა. მევენახეების შემოსავალმა კი ბოლოს 30 წლის განმავლობაში რეკორდულ მაჩვენებელს 300 მილიონ ლარს მიაღწია. ამ პერიოდისთვის ყურძენი ღვინის კომპანიებს 21,000-მა მევენახემ ჩააბარა. მევენახეებისგან ყურძნის მიღების და გადამუშავების პროცესში კი სულ 280 კერძო კომპანია იყო ჩართული. ღირს აღნიშნოთ, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში სოფლის მეურნეობის სააგენტო, სამინისტრო და ღვინის ეროვნული სააგენტო ძალიან აქტიურ კავშირზე იყო მედიასთან. საკმაოდ საინტერესოდ ხდებოდა ამ ყველაფრის გაშუქება. მე პირადად ძალიან მოხარული ვარ, რომ თველის მიწურულს, მიუხედავად იმისა, რომ რაჭაში ჯერჯერობით გუგუნებს რთველი და ამასთან დაკავშირებით სულ ოდნავ მოგვიანებით ჯერჯერობით საჩქარო არაფერი არ არის. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ლევან მეხუზლა შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში. აქვე მინდა ერთი რამ აღვნიშნო ბატონ ლევანთან დაკავშირებით, რომ გაგანია რთველის დროს დაინიშნა ამ თანამდებობაზე და ფეხი გადასარევი ქონია მონაცემებს თუ გადავხედოთ, მაგრამ ეხლა მნიშვნელოვანია როგორ გზნოთ თვითონ თავს ახალ პოზიციაზე. დილამშვიდობის ბატონ ლევან. დილამშვიდობის. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. მეც მიესალმებით გემაყურებელს, მოგესალმებით. თავს გზნობ ენერგიით სავსეს, ასე ვთქვათ და მიუხედავად მცირე ჭოჭმანისა გადაწყვეტილება ახალი გამოწვევების. ინდუსტრია, ბატონ ლევან, ვიდრე თქვენ ამ შემთხვევაში რთველის მონიტორინგით იყავით და კოორდინაციით დაკავებული, სოციალური ქსელით ძალიან მიესალმა თქვენს დანიშვნას. რა შეხება გქონდათ მათთან თავის დროზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეღვინეს გულწრფელი გამოძახილი ვნახე, რომელიც მიესალმა თქვენს დანიშვნას სააგენტოს ხელმძღვანელის პოზიციაზე. კი ბატონო, მე განათლებით მეღვინე გახლავთ, შემდეგ მაგისტრატურა მარკეტინგის კუთხით მან გავლილი და წლების განმავლობაში მუშაობდი კერძო სექტორში. მათ შორის, ნუ ალბათ ისედაც ყველა მიცის, ამიტომ თავისუფლებას მიწევ დავასახელებ არჩამეთვლება რა კერძოებაში. ეს იყო ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია, ან GVSC, ესე ცნობილი და ბაგრატიონი 1882 შამპანური ღვინოების ქარხანა. ზოგადად ბოლო პოზიციები ამ კომპანიებში იყო ბატონ ლევან? არა, 2007 წლიდან უკვე ღვინის ეროვნულ სააგენტოში ვარ სხვადასხვა პოზიციებში. ანუ სფეროსაც ამიმართებით ცნობადობა არ აკეთებდა და შესაბამისად აქედან იყო გამომდინარე ალბათ ის რომ მუდმივად ჩვენთან კონტაქტში ინფორმაცია ყოველთვის განახლებული იყო რთველთან დაკავშირებით. სანამ თავად გლეხების აზრს გაგაცნობთ, რომელსაც ჩვენ ვიმუშავეთ და მოვიკითხოთ მათ პოზიციად, თქვენი შეფასება როგორი არის კახეთში რთველის ნაწილი, ბოლო ძალიან მოკლე შეფასება რომ მოვისმინოთ და რაჭის თემაზე ცოტა მოგვიანებით ვიკითხავთ. 21,000 აქტიური მევენახე, თითქმის 300 მილიონი ლარი პირდაპირ და არაპირდაპირ შემოსავალი, 280 კომპანიის ჩართულობა და ეს იმ პირობებში, როცა სააგენტოს ხელმძღვანელი ფაქტიურად რთველის პირობებში ინიშნება, გასაგებია რომ სისტემა მუშაობს, მაგრამ მეორეს რომ ჩვენ გვაქვს ის რეალობა, რომ სახელმწიფო წელს პირველად სრულად ამბობს ვარ სუბსიდირებაზე. ეგ მინდოდა, მაგით მინდოდა სწორედ დამეწყო და სწორედ ეგ იყო ალბათ ყველაზე მთავარი გამოწვევა ამ რთველში, რომ ყველა კომპონენტიდან სუბსიდირების ყველა კომპონენტი შარშა მაგალითად წითელი ყურძნიდან საფერავიდან გამოსული ვიყავით, მაგრამ წელს მთლიანად ყველა კომპონენტიდან სახელმწიფო გამოვიდა, სრულად გამოვიდა. აქედან გამომდინარე, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა და ნერვიულობის, ასე ვთქვათ, მცირე ნერვიულობის საფუძველი, იმიტომ რომ მიჩვეული 10 წლის მანძილზე სუბსიდიას მიჩვეული დარგი როგორ შეხვდებოდა ამ ახალ თავისუფალ, ასე ვთქვათ, თამაშის წესებს. 300 მილიონი ლარი? კი. თქვენი მოადგილე ბატონი ანდრო ასლანიშვილი ხშირად, რომელიც უკავშირზე იყო
ოღონდ არახორციელზე, აქ ვერ მოვიყვანეთ და მიზეზი გასაგებია, დამთავრდება ახლა რთველი რაჭაში და მასაც ვიხილავთ იმედია თქვენთან ერთად. ჩვენ გვიხსნი და რას ნიშნავს ამ 300 მილიონი ლარის მიღება გლეხებზე, რომ ეს არის მთლიანად კერძო სექტორის და გლეხების ურთიერთობა. დღის მდგომარეობით და ვიდრე სიუჟეტზე გადავალთ, ნიშნავს თუ არა იმას, რომ გლეხები ცალკე მოელაპარაკნენ ქარხანას, ბატონ ლევან, და ნაწილმა მათთაგანმა შეიძლება უკვე მიიღო ეს თანხა კიდეც ფიზიკურად, ან ნაწილი რაღაცა განვადებით არის, ან რაღაცა სხვა ფორმით, რომელიც თვითონ მოელაპარაკეს ქარხნებთან. აბსოლუტურად 100%-ით ეგრეა, ეს მოლაპარაკებები იყო მევენახეებს და ღვინის წარმოებლებს შორის. სახელმწიფო ამ კუთხით არანაირად არ ერეოდა, არც ფასის დადგენაში, არც თქვათ რაოდენობის მიღებაში სხვადასხვა კომპანიების მიერ არანაირად სახელმწიფო არ ერეოდა. მთლიანად ეს ფასი დაადგინა თავისუფალმა ბაზარმა. ну ამაზე თქვათ მეტყველებს ისიც რომ ფასი იყო ხშირად სხვადასხვა ხარისხიდან, ადგილწარმოშობიდან და ეს სხვა მიზეზია ტრანსპორტირებიდან ნაწილი ყველაფერი. მოლაპარაკებას ბოლო-ბოლო წინ არაფერი არ უდგას. ბევრი ნიუანსიდან გამომდინარე, თავისთავადია რომ იყო მცირე რაღაც პრობლემებიც, ისიც თავისთავადია რომ მევენახეს უნდა რაც შეიძლება მეტად ჩააბაროს და მეღვინეს უნდა რაც შეიძლება ნაკლებად კი, მაგრამ სწორედ აი ამ თავისუფალი ბაზრის ძალების პირობებში რაღაც კონკრეტულ ურძენზე, კონკრეტული ხარისხის კურდზე, კონკრეტული ადგილწარმოშობის კურდზე დგინდებოდა ფასი და ხდებოდა ჩაბარება. ბატონ ლევან, ჩვენ ყავს ერთი ესეთი რეპორტიორი თათია ჩაფიჩაძე, რომელიც გუშინ ვერ გავაჩერეთ დედაქალაქში და გაეშურა კახეთს, დაინტერესდა როგორ აფასებენ თავად მევენახეები 2007 წლის შემდეგ პირველად ჩატარებულ არასუბსიდირებულ რთველს და მან არც თუ ისე შორს, მაგრამ მაინც საგარეჯოს მუნიციპალიტეტს ესტუმრა. მოდი ერთად ვნახოთ. მოდი ერთად ვნახოთ ყველამ თათია ჩაფიჩაძის სიუჟეტი. ტყემალი უფრო კარგა იყიდება, არც მოწამლა უნდა არაფერი 2 ლარია და ეს 70 კაპიკია. გლეხინაშვილ ფასი არა ახალასწორი. წელს კახელმა მევენახეებმა 300 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს. გადამუშავებული ყურძნის რაოდენობა კი 224 ტონას აჭარბებს. სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ წლევანდელი შემოსავალი ბოლო 30 წლის მაქსიმუმზეა, თუმცა საგარეჯოში ჩასულებს სულ სხვა რეალობა დაგხვდა. კახელი მევენახეები ჩივიან, რომ არასუბსიდირებული რთველის ფარგლებში ჩასაბარებელი რქაწითელის ფასი, რომელიც წელს 70 თეთრია, ყურძნის თვითღირებულებას ვერ ფარავს. ამის მთავარი მიზეზი ლარის კურსია, რის გამოც გაძვირდა როგორც საწვავი, ისე შეწამლა და მუშახელიც. მუშა გახდა 40 ლარი. იმას ხარჯი ხონდა, წამლა უნდა, 10 ჯერ, 12 ჯერ მოწამლა უნდა. წამლებ რა ფასი ღირს? ხალხს დასაკრეფია კიდე. აი წვანეები ვაფშე, მანავის წვანე ვაფშე ჩავარდა. წლეულ უკმაყოფილებიოთ, რა თქმა უნდა, კახეთში. არ ამგონია რომ კაცი იყოს და კმაყოფილი იყოს, იმიტომ ხარჯი გაიზარდა. სუბსიდია მოგვეცხდა და გაიაფთა ფაქტიურად ჩვენი მოსავალი. ლარი რომ მაინც იყოს ეს კაცთელი და საფერავი ნორმალური ფასი იყო და კარგი კმაყოფილები ვართ. მე მაგალითად 2.55 ჩავაბარებ, თანხა მეორე დღეს თვე მივიღე, მაგრამ აი კაცთელი არა იაფია, ესე ცოტა რომ მოუმატონ კარგი იქნება. რა ფასი უნდა იყოს რომ წარმოიდგინოს? მინიმუმ ლარი რო იყოს რა, ლარიც რო იყოს ხალხი კმაყოფილია. ოფიციალურ რიცხვებში გაზრდილ შემოსავლებს მევენახეები წლევანდელ უხმოსავალს უკავშირებენ და ამბობენ, რომ ფასი რთველის დასაწყისში მხოლოდ საფერავის ჯიშის ყურძენზე გაიზარდა, მოგვიანებით კი ისევ შემცირდა. ხან ზედმეტი ფასია პირველად, მერე დააკლებენ, მერე რა სათამაშებენ, ერთი ფასი იყოს და გლეხმა ცოტა ამაისუნთქოს, არ შეიძლება. საფერავის ფასი შეიცვალა? მაგრამ შეიცვალა, დაეცა, ბარა 2 ლარი გახდა, 2 ლარდა 80 გახდა, 2 ლარი გახდა. 50 კაპიკი უწამლი ყურძენი, იმაში რომ არ უნდა და რამდენი წამალი უნდა და რამდენი თანხა დაიხარჯა, კულტივაცია ესე რა გლეხმა რა იყო, მესამედი არა იყო. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მევენახეები საუბრობენ, შესაწამლის საშუალებების ხარისხია. მანავში მცხოვრებლები აცხადებენ, რომ ვაზისთვის საჭირო შხამქიმიკატები უხარისხო იყო, რის გამოც ვენახის შეწამლის რაოდენობა და ხარჯი წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად გაიზარდა. არ იყო ხარისხიანი, კვირაში 2 ჯერ უნდა და წამლა. არ იცოდით ინფორმაცია არ ქონდათ? არაფერი. აგროცენტრები ხო არსებობს მომსახურების? როგორ არ არსებობს, მაგრამ ისინი გეუნებიან, აი წაი ამით მოწამლე, მაიტან მოწამლი და საერთოდ ანუ ხარჯი გაგეზარდათ ვენა? რა თქმა უნდა, რა ორმაგი.
და ფასმა დაიკლო კიდე 60 კაპიკში რო ყურძენ გაყიდი თითქმის 50 თეთრი კილოგრამი მოყვანა ჯდება და 10 თეთრით რა უნდა გამოგვივიდეს მევენახეებისაგან ყურძნის მიღებისა და გადამუშავების პროცესში სხვადასხვა ეტაპზე სულ 280 კერძო კომპანია იყო ჩართული. ამ დროისთვის მათთან ყურძენი 21,000-მდე მევენახემ ჩააბარა. მათმა უმეტესობამ კუთვნილი თანხა იმავე დღეს, ნაწილმა კი 2 კვირის ვადაში აიღო. მიუხედავად კომპანიების აქტიურობისა მევენახეები ჩაბარების დროს არსებულ ხარვეზებზეც საუბრობენ და მიაჩნიათ, რომ წლევანდელი რთველი არაორგანიზებული იყო. ქარხანა არ ამუშავებს ნორმალურად. ფასები დაბალი აქვს. წამლის ფასი არ გვინაზღაურდება, კრედიტები გამოტანილი. იმას ვერ ავფარავთ, რა გავაკეთოთ, როგორ მოიქცეთ. უძავნიან თელავში, გურჯანში, ახმეტაში, მანავ ის ღვინის ქარხანა კიდე არ ამუშავებს. რატო? ხარჯი გაგეზარდათ, ანუ სხვა რა. ხარჯიც იზრდება და ყველაფერი და იქ მიხვალ ოჩერედი, აქ ერთ დღეს დაეკრება, მეორე დღეს ვეღარ ეკრება. შორია მანძილი, ტრანსპორტირება ძვირი ჯდება. შარშანდელთან შედარებით ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო. არა და მოლოდინი ქონდა არჩევნებთან დაკავშირებით საუკეთესო მდგომარეობა იქნებაო, მაგრამ არა, უფრო ცუდი იყო. ამ დროისთვის რთველი აქტიურად მიმდინარეობს რაჭაში, სადაც მევენახეების შემოსავალმა 10 მილიონ ლარს გადააჭარბა. ხო. ეს პრინციპში განჭვეტადი რეაქცია იყო, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის და საო დიდი ალბათობით ეს არ იქნება ბოლო რეაქცია გამომდინარე იქიდან რომ სახელმწიფო მყარად დაადგა გზას არასუბსიდირებული დამოკიდებულებისა ამ თემის მიმართ. არა მგონია ეს თქვენთვისაც ყოფილიყო სიურპრიზი. კი, გეთანხმებით, მე როგორც გითხარით, ეს ყოველთვის ეგრეა პრინციპში, მევენახეს ყოველთვის უნდა ბუნებრივია, რომ უნდა მეტი, მაგრამ მე ერთი რაღაც მინდა აღნიშნო, რომ სუბსიდიიდან გამოსვლა და ზოგადად ამ დარგიდან სახელმწიფოს შედარებით ნაკლები ჩართულობა ყოველ შემთხვევაში აი ყურძნის ფასების დადგენაში და ასე შემდეგ არის ამ დარგის გრძელვადიანი მდგრადი განვითარების გარანტი. აქედან გამომდინარე ჩვენ არანაირად არ განვიხილავთ რომ შევცვალოთ ეს პოლიტიკა, იმიტომ რომ თუ დღეს დავდგებით ასე ვთქვათ მაგრად, ცოტა შეიძლება უხეშად გამომდის, ეს მოგცემს შედეგებს გრძელვადიან პერსპექტივაში 5 წელიწადში, 10 წელიწადში ეს დარგი ერთხელ და სამუდამოდ უნდა დადგეს იმ რელსებზე, რომ არ დაჭირდეს ჯარევა სახელმწიფოს ჩართულობა და ამის ნიშნები უკვე არის, ამისი პოტენცია ამ დარგს აქვს. უკვე არის მზად ასე ვთქვათ ამისთვის და ჩვენ თვლით რომ მოვიდა ის დრო რომ დარგმა თავის თავს მიხედოს. სანამ სარეკლამო პაუზაზე გავავთ, ამ კომენტარებიდან არ ვეშტოებთ, რა თქმა უნდა, ამ კომენტარებიდან გამომდინარე, რამ პატარა შედარება მინდა გავაკეთო. თქვენ აღნიშნეთ და გასაგები იყო გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან, მათ შორის მინისტრის ამ სააგენტოს ხელმძღვანელობის მხრიდან ფასთან დაკავშირებით ამ დრომდე თავად არც ერთი რიცხვი და არც ერთი თანხა დასახელებული არ ყოფილა, ესეც თავისუფალი ბაზრის პრინციპებიდან გამომდინარე. თუმცა იყო შედარება, რომ შაშადელთა შედარებით წელს მაინც ძვირად იყო შედარებით უფრო მაღალი იყო ფასი რიგ შემთხვევებში. ამ გლეხების პრეტენზიების საპასუხოდ მინდა კიდევ ერთხელ მოვისმინო დადასტურება შარშანდელთა შედარებით ფასები თავისუფალი ბაზრის პირობებში ყურძენზე საშუალო რა ვიყოთ, იმიტომ რომ გასაგებია რომ სხვადასხვა ხარისხს და სხვადასხვა ჯიშის ყურძენს მოთხოვნიდან მათგან ნაწარმოები ღვინის ფასიდან გამომდინარე სხვადასხვა ფასი ექნება, რა თქმა უნდა. საშუალო რომ თქვათ წელს უფრო ძვირი იყო ყურძენი თუ უფრო იაფი. საშუალო ფასი წელს ყურძენი უფრო ძვირი იყო, თუმცა ამ სიუჟეტიდან და ჩანს და ესეც არ არის დასამალი. ეს ხდება ძირითადად წითელი ყურძნის საფერავის ხარჯზე, გამომდინარე იქიდან რომ ღვინოზე, წითელ ღვინოზე, ქართულ წითელ ღვინოზე ბევრად მეტია მოთხოვნა. ანუ ღვინოზე მოთხოვნა შემდეგ ადგენს ყურძენზე მოთხოვნას. თუმცა არც თეთრი ყურძნის ფასი არ ჩაცდენია შარშანდელ ნიშნულს. აი 70 თეთრი რაც აღწევს შარშანაც 70-75 თეთრი ფიქსირდებოდა. კი, ესე იყო. რეალურად გლეხს რომ მეტი თქვა შემოსავალი აქვს და ანუ იმედია რომ ყოველთვის ექნება თამაშსაძლებლობა რომ კიდევ უფრო მეტი შემოსავალი მიიღო, ფაქტია ეს სურვილი. ჯამში ჩვენ რეალურად რა მოვისმინეთ ახლა მართლა ვიდრე პაუზაზე გავალთ. რეალურად არის საუბარი ისევ და ისევ მხოლოდ ფასზე.
ანუ ფასი არის ამ შემთხვევაში თავარი პრობლემა და თუ გამოვჩა გამისწორებ ჩამბარებელი ქარხნების საკითხთან დაკავშირებით დავსვა მაშინ კითხვას იყო ამაზე რაიმე პრობლემა კი იყო ბოლოს ერთ-ერთი რესპონდენტი ამბობს რეალურად დატვირთვიდან გამომდინარე მუშაობდა თუ არა ყველა ქარხანა თუ ეს უკვე ინდივიდუალური კერძო თქვა პრობლემა თავისთავად ხადია რომ ესეთ ინდივიდუალური კერძო კომპანიების გადასაწყვეტია. უნდა გავითვალისწინოთ რომ ყველაფერთან ერთად აბსოლუტურად რეკორდული მოსავალია და საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა რომ რთველის ბოლოსკენ ბევრი კომპანია მართლა გამოეთიშა, ანუ მისი საკმარისი რაოდენობა მიიღო და აი თუნდაც აქ ახსენეს მანავის ქარხანა, ну არიბარებს მანავის ქარხანა, იბარებს თქვა ბადიაურის ქარხანა. ესეც გასაგებია ცოტა მეტის გავლა უწევთ ასე ვთქვათ ჩაბარებისთვის, მაგრამ ყურძენი ბარდება და ყურძენი არც ერთ შემთხვევაში არ რჩება ჩაუბარებელი. შევეჩვიოთ ურთიერთობებს. რეალურად ეს იქნება გარკვეული გაჯანსაღების ეტაპი, მათ შორის გლეხებიც მიეჩვევიან და გაიგებენ შესაძლოა ეხაც იციან, მაგრამ ესეც გარკვეულ დროსთან თანხებთან არის დაკავშირებული. რაზე არის მოთხოვნა და რომელი ვენახი უნდა დაარჩევოს? არის ნარკოდამოკიდებულების ეფექტივისავით არის, როცა უბრალოდ შანსი არის, რომ განსხვავებით სხვა შემთხვევისგან, რასაც ყოველს უსურვებ, რომ ეს მავნეჩვევა გადააგდო. ხო, მე მახსოვს სრულიად სხვა კულტურაზე ატამზე იყო საუბარი, შარშანდელი ჩვენი სტუმარი ამბობდა, რომ განსხვავებული ჯიშის ატმის შემოტანა მან გაუზარდა რამდენჯერმე შემოსავალი, იმიტომ რომ ტყემლის კულტივაციის მოწოდებით დაიწყო ერთ-ერთმა ფერმერმა საუბარი. კარგი, ზოგადად ვიდრე გლეხები გვეყოლება და არ გვეყოლება ფერმერების სხვა პრობლემაში ვართ, მაგრამ აქამდე მივალთ. მოკლე პაუზა, ლევან მეხუზლა რჩება ჩვენთან ერთად, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარეს და ჩვენ თითოეულ ჩვენთანგან შემოგვიერთდება რაჭიდან პირდაპირ ჩათვარზე სულ მალე მისი მოადგილე ანდრო ასლანიშვილი, რაჭის თემასაც მიმოვიხილავთ, მე ერთგვარად გავაკეთებთ უკვე შევაჯამებთ გუშინდელ განახლებულ სტატისტიკას, რომელზეც საუბრობდით გადაცემის დასაწყისში ექსპორტთან დაკავშირებით, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში სტუდიაში ლევან მუხუზლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ყავს. სულ რამდენიმე წუთში უკვე ანდრო ასლანიშვილი რთველი საკოორდინაციო შტაბის უფროსი და სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე შემოგვიერთდება. მოდი რაჭაზე გადავინაცვლოთ უკვე და მე მგონი შეგვიძლია რომ ბატონო ანდროსაც დაუკავშირდეთ. ბატონო ანდრო, თუ გესმით ჩვენი ხმა, მოგესალმებით. მესმის მოგესალმებით. ანდროს ყოველთვის კარგად ესმის, რაღაცა თველის მადლი გადმოდის და აი უკვე დავინახეთ უკვე ფიზიკურათაც. დილამშვიდობის ბატონო ანდრო. დილამშვიდობის. როგორ ბრძანდებით, როგორ მიდის საქმეები? კარგად, ამინდების მხრიდანაც მინდა აღნიშნო არის ძალიან ისეთ ხელშეწყობა, კარგი ამინდებია, რაც საშუალებას იძლევა, რომ დროულად დაბინავდეს მოსავალი. გადაიარა თუ არა ყველა ტიპის ბიზკომუნიკაციიდან გამომდინარე ნერვიულობამ და შფოთვამ რაც იყო და როგორ მიდის თვითონ პროცესი ბატონო ანდრო? დიახ, მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით რთველი არ დასრულებულა რაჭა-ლეჩხუმი ქვემო სვანეთის რეგიონში, შეიძლება ითქვას, რომ დიდი რაოდენობა მოსავალის უკვე დაბინავებულია. მაჩვენებელი თვითონ გადამუშავებული ყურძნის მხედველობაში მაქვს ალექსანდრიული მოჯურეთული ჯიშის ყურძენი არის ასევე ძალიან მაღალი, გასულ წელს 800 ტონამდე იყო ასული, ხოლო ამ წუთის მონაცემებით 1497 ტონა გადამუშავდა და ამბროლაური საკმაოდ პატარა ქალაქია მოგეხსენებათ და ხშირად ხვდებით ძალიან გახარებულ მევენახეებს. ის ადამიანები, რომლებიც მებეცნობა იმ საპროტესტო აქციების მხრიდან, ძალიან კარგ განწყობაზე არიან, კმაყოფილები არიან და ჩვენ ძალიან გვიხარია ეს ამბავი. ანუ უნდა ვივარაუდოთ ამ განწყობიდან გამომდინარე, რასაც თქვენ აკვირდებით, რომ ის რაღაც პრობლემური მონაკვეთი მის კომუნიკაციიდან გამომდინარე, როგორც აღნიშნე, გადალახულია. კი ბატონო, აბსოლუტურად ასეთი შეგრძნება მაქვს, ამის გადამოწმება შეიძლება უშუალოდ შეიგრძნობა ამბროლაურში კეთილგანწყობა. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვისაც მე ხა წელს პირველად ვარ რთველში, მაგრამ ზუსტად ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ რთველი
ყოველთვის ემოციური მომენტია, ნებათაღელვა ადამიანებს აღელვებ თავიანთი მოსავლის დაბინავების ბედი, შესაბამისად ეს ყველაფერი გასაგებია და ჩვენი მხრიდან აუცილებლად მოგოთხოვება თმენის ვალდებულებაც და ყოველთვის კეთილგანწყობა მევენახეების მხრიდან რაოდენ კრიტიკულებიც არ უნდა იყვნენ ჩვენს მიმართ. Სალსახად. Როგორ ხდება ბიზნესი პროცესს, ბატონო ანდრო, თქვენი შეფასება მევენახეების გარდა ბიზნესის და გადამამუშავებელი ქარხნების მიმართაც მაინტერესებს რაჭაში, რამდენად მობილიზებულნი არიან და რამდენად ეფექტურად მოქმედებენ ამ შემთხვევაში საიმისოთ, რომ არ იყოს არანაირი რაღაცა დროში გაწელვა პროცესში. დიახ, მე ჩვენ წლევანდელ მმართველმა ვიჩვენა ის, რომ გვაქვს პოტენციალი ზოგადად როგორც კომპანიების მხრიდან, ასევე მევენახეების მხრიდან, ცალსახად არის პოტენციალი ზრდის, განვითარების და მათ შორის შეგნებულად შეხედვის რაღაც ახალი სიახლეების მიღების, ინოვაციების გაზიარების, ეს კომპანიების მხრიდანაც არის, მევენახეების მხრიდანაც იგრძნობა და მე ვფიქრობ, რომ წლევანდელი რთველის ერთ-ერთი მთავარი პოზიტივი იყო ის, რომ ჩვენ გარკვეული გამონაკლისების გარდა გვაქვს სახეზე კონსოლიდაცია, ურთიერთშეთანხმებული მოქმედება და სურვილი გადავდგათ ნაბიჯები უკეთესი მომავლისკენ, როგორც ბატონმა ლევანმა წანა, მდგრადი განვითარებისკენ და ეს იგრძნობა და სასიამოვნო სურპრიზიც არის. ბატონ ლევანთან ბოლოს რეზუმირებას ვაპირებ და ექსპორტის სტატისტიკის შეჯამებასაც, მაგრამ თქვენთან რეზუმირების და ეპილოგის ნაწილში ბატონ ანდრო ესეთი თემა ჯამში როდის დასრულდება სრულად რთველი რაჭაში და რა მაჩვენებლებს ელით, ანუ საპროგნოზო მაჩვენებლები, რომელიც ამ წუთში თქვენს ხელთ არის, იმ წინასწარი გადამუშავებული სტატისტიკიდან გამომდინარე, რაც თუნდაც ამბროლაურის მაგალითზე ბრძანეთ, რა მაჩვენებლებზე გავდივართ. დიახ, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ალექსანდრიული მუჯურეთულის ნაწილში შესაძლოა აღარც იყოს ზრდა, ყოველ შემთხვევაში ფაქტიურად ჩაბარება არ ყოფილა გუშინ, თუმცა თუ კი რამეა კიდევ დარჩენილი, შესაძლებელია ძალიან მცირედი მოცულობით გაიზარდოს, უფრო კახეთისკენ არის მოლოდინი იმისა, რომ გარკვეული მონაცემები შედარებით უფრო განვითარდეს. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ გამგეობებს, იგივე წუნებულებს, გუბერნატორებს ვთხოვოთ, რომ გარკვეული დრო ავიღოთ, რამოდენიმე დღე, როცა ჩვენ მივიტანთ ინფორმაციას მევენახეებამდე, თუ კი არსებობს ჩაბარების სურვილი, თქვათ 12 ოქტომბრამდე, 15 ოქტომბრამდე, ამაზე შევჯერდებით ჩვენ, მოხდეს ყურძნის მობილიზება, ჩაბარება და სადღაც 15 ოქტომბრიდან 20 ოქტომბრამდე შესაძლებელია უკვე დასკვნითი ეტაპი დასრულდეს რთველის სრულად უკვე მთელი გეოგრაფიიდან გამომდინარე ორთავე კახეთის და რაჭას, ხო ბატონო ანდრო? დიახ. გასაგებია. ანუ 15-დან 20-მდე ველით. კარგი, მადლობელი ვარ ჩართვისთვის და მუდმივად ყოფნისთვის კავშირზე წარმატებები ანდრო ასლანიშვილს. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. რთველი საკოორდინაციო შტაბის უფროსი იმავდროულად ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილეა, თავმჯდომარე კვლავ ჩვენთან სტუდიაშია. ლევან მეხუზლასთან ვაგრძელებთ საუბარს. ანუ პრინციპში ახლა რაიმეს დადასტურება არ მინდა, მაგრამ როგორც ჩვენ მოვისმინეთ და ეს ალბათ უკვე ცალკე ახალი ამბავია, 15-დან 20 ოქტომბრამდე გავიგე, ანუ და შენ და კახეთი გავიგე. შენ და კახეთი გავიგე, რომ ჯიჟდები ამ კახაძე, ვიცი, კითხავ ეხლავე, რომ 15-დან 20 ოქტომბრამდე გვექნება საბოლოო მონაცემები მთელ თველის პროცესზე, ბატონ ლევან. ანუ იქ დარჩენილია ცაგერის რაიონი, ტვიშის ყურძენი, ცოლიკაურის ჭიშის ყურძენი, რომელიც ტრადიციულად ცოტა გვიან არის ვიდრე ხვანჩკარა. ხვანჩკარის მიკროზონა ჩვენი მონაცემებით თითქმის დაკრეფილია და აი ბატონმა ანდრომა დაადასტურა, რომ აღარ ხდება ამ ყურძნის ჩაბარება. ანუ რაჭა ლეჩხუმის რეგიონში ლეჩხუმის ცაგერის ცოლიკაურია დარჩენილი და საგარეჯოში არის დარჩენილი მცირე რაოდენობა. ის შეხსენება, რაზეც თქვენი მოადგილე საუბრობდა ახლა, ბატონ ლევან, მოხდება არა მხოლოდ რაჭაში, არამედ კახეთშიც, იგივე საგარეჯოში ყველგან, რომ თუ რაიმე დაგჭათ, მობრძანდით ჩვენ მზადავართ ჩავიბაროთ. ანუ ყველა შტაბში, სადაც თქვენი წარმომადგენლობა არის გახსნილი და არა მხოლოდ რაჭაში. გასაკურებია. ყველგან. ანნა ლაპიაშვილი და კახეთი, ქალბატონებო და ბატონებო, მოусმინოთ კითხვას. და არა მხოლოდ კახეთი, საუბარი იყო
ეგრეთ წოდებულ დასეტყვილ ყურძნის შესყიდვას და შემდეგ აუქციონზე გამოტანასთან დაკავშირებით. ჩვენ მოვისმინეთ თქვენი მოადგილისგან რამდენიმე კვირის წინ ინფორმაცია, რომ შეძლო ის 30 მილიონის ათვისება სრულად არ მომხდარიყო, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან იყო გაღებული. 70 მილიონს თუ გავყოთ, შესაძლოა ესეც ვიფიქროთ, რომ გარკვეულწილად თქვა სუბსიდირების ნაწილზე რო ყოფილიყო რაღაც თეთრებად გადანაწილებული, ეს განსხვავებული ფორმა. ჯამში რა ხდება, რა მოხდა ამ ნაწილში და რამდენი არის ათვისებული სახელმწიფოს მხრიდან გაღებული თანხისა და აუქციონზე გატანის მხრივ თუ შედგა უკვე აუქციონიც, რომელიც ისევ არა, რასაკვირველია, იმიტომ რომ აუქციონი შედგება შემდეგ, როდესაც ეს პროდუქტი გადამუშავდება. დასრულებული არ არის ამჯერ. ხო, უნდა დაღვინდეს და თან დაზიანებული ყურძენია პრინციპში ის ხდება სასპირტე მიმართულებით, საბრენდე მიმართულებით. მისი გადამუშავება, ანუ ჯერ უნდა ღვინო დამზადდეს, შემდეგ ეს ღვინო უნდა გამოიხადოს და დამზადდეს საბრენდე სპირტი, ღვინის სპირტი. რა მოცულობით ყურძენი ჩაიყარეთ ამისათვის და რა თანხა იყო ათვისებული? სამწუხაროდ მე ხა ზუსტად ვერ გეტყვით ამას, არ მაქვს ეს ბოლო ინფორმაცია, თუმცა ჩემი ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ თქვათ ღვინის ეროვნული სააგენტოს არ ეკუთვნის ის თქვათ საწარმო, რომელიც იბარ სახელმწიფო საწარმო და ღვინის ეროვნული სააგენტოს გავლით არ ხდება ეს პროცესი. ამიტომ ცოტა გვიან მოდის ხოლმე ინფორმაცია, თუმცა ჩემი ინფორმაციით ნახევარიც არ არის ჯერ ათვისებული, აი მაგ თანხი. კი. ანუ ესეც ცოტა ხანში გვეცოდინება და ექსპორტის ნაწილზე გადავიდეთ. გუშინ გამოქვეყნებული ინფორმაცია, რომელიც ჩვენს მაყურებელს საქმიანი დილის დასაწყისში გავაცანით, ყველა იმ ბაზრის მონაცემი, რომელიც ჰქონდა ხუთეული და მოკლედ ყველა მიმართულება საქართველოს მეოთხე ადგილზე არის ხოთაშორის მსოფლიო რეიტინგში ღვინის ექსპორტის ნაწილში. თქვენი მოლოდინები მომავალი წლისათვის და გეგმებით როგორი არის? მომავალი წლისათვის ხო ჯერ შევაჯამოთ ეს 9 თვე. ესე იგი ღვინის ექსპორტი მასში ადგინა თითქმის 60 მილიონი ბოთლი, უფრო ზუსტად 59,500,000. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის სტაბილური და კერძოდ ამ შემთხვევაში წინა წელთან შედარებით 13%-იანი და მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანია და მე პირადად უფრო მახარებს, რომ თანხით არის ზრდა უფრო მეტი 22%, ანუ საშუალო ფასმა ქართული ღვინისა თალსაღად მოიმატა. ასევე მინდა აღნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობით ჯერ კიდევ საკმაოდ ვარ დამოკიდებული იმ ჩვენ ტრადიციულ ბაზრებზე, თანხის მხრივ მათი ასე ვთქვათ წილი კლებულობს და მზადია სხვა ალტერნატიული ბაზრები არატრადიციული და ასევე რაოდენობითაც თუ მთლიანი ზრდა იყო 13%, როგორც თქვი, მაგალითად რუსეთში ზრდა იყო 10%, ანუ უფრო მეტი ზრდა მოხდა სხვა ბაზრებზე, რაც ასევე ძალიან მახარებს და ჩემთვის პირადადაც და ამ დარგისთვის მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ტენდენცია შენარჩუნდეს, არა იმიტომ, რომ რაღაც კონკრეტული ქვეყანა, არამედ იმიტომ, რომ ზოგადად რაც დივერსიფიცირებულია შენი ბაზრები, მით უკეთესი. და რაც ნაკლებად იქნება ნებისმიერ ქვეყანაში, თუ გინდა ამერიკის შეერთებული შტატები იყოს, თუ გინდა რუსეთი, თუ გინდა იავა, რაც ნაკლებად იქნება ერთ ქვეყანაზე დამოკიდებული, თავისთავად ცხადია უკეთესია. აქედან გამომდინარე, ჩვენ გავაგრძელებთ იმ ხაზს, რასაც წელსაც თქვათ ვაკეთებდით, გვაქვს გამოყოფილი სტრატეგიული ბაზრები. ეს არის თქვათ ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ევროკავშირი, იაპონია, ჩინეთი და გავაგრძელებთ ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე ქართული ღვინის ცნობადობის, ზოგადად ქართული ღვინი თავისთავად ცხადია, რომ ეს აი თუნდაც წლევანდელი წითელი ყურძნის ფასებიდან გამომდინარე ეს თავისთავად მოხდება. გარდა ამისა, ჩაიდო რამდენიმე მზადდება, ცვლილება რამდენიმე რეგულაციაში, მაგალითად სიტყვა დავარგებულის გამოყენება გახდება რეგულირებადი. ანუ თუ ეტიკეტზე დააწერ სიტყვა დავარგებულს, მინიმუმ 6 თვე უნდა კონდეს დავარგებული ხის გასრში.
ძირითადად მუხის კასრებს გამოიყენებენ ხოლმე, თუმცა ანუ ეს ყველაფერი რეგულაციებში მოექცა. ხო, ანუ ესეც გამოიწვევს გარკვეულწილად კორექციას. ანუ ჩვენი თავისთავად ხადია არ მივდივართ იმ გზით, რომ რაღაც ხელოვნური ბარიერები ვაწესოთ ფასის მხრივ, თუმცა ჩვენი მიზანი არის ხარისხი, სტაბილურობა და ამ მიზანს ემსახურება აი ცვლილებები რეგულაციებში მათ შორის, რაც თავის მხრივ გამოიწვევს ფასის კიდევ უფრო ზრდას და მე ვთვლი, რომ ქართული ღვინოს აქვს პოტენცია, რომ იყოს უფრო ძვირი და უფრო ხარისხიანი. მე კიდე მგონია, რომ ჩვენ არათუ პოტენციალი ვალდებულება გვექნება, რომ ბატონ ლევან მეხუძლა ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე ზუსტად 2 კვირაში მოვიწვიოთ თავის გუნდთან ერთად გადაცემაში, რომ ერთად შევაჯეროთ აი აქ მონაგარი საქმიანი დილის სტუდიაში წლევანდელი რთველისა და თქვენი შემდგომი გეგმებისა ბაზრების დივერსიფიკაციაზე და ხარისხის დასაწყისად და აქვე მინდა მაინც თქვა აი ბატონ ანდროს და იმ კოლექტივს, იმ გუნდს მინდა მადლობა გადაუხადო, ვინც აი ამ არასუბსიდირებული რთველის ასე ვთქვათ შტაბში მუშაობდა ყოველდღიურად კახეთში, რაჭაში და ასე შემდეგ ღამეებს ათენებდა და უწევდა კოორდინაციას აი ამ ყველაფერს. ლევან მეხუძლას მადლობა. ჩვენ სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით უკვე რეკლამით. რეკლამა მალე გაივლის. შემდგომ უკვე კიდევ ერთი საკმაოდ საინტერესო თემა. საქართველოს დიდი ქალაქები თბილისი და ბათუმი ტურისტებისთვის სულ უფრო მიმზიდველი ხდება, თუმცა საინტერესოა ვიზიტორები რამდენად ინტერესდებიან ქუთაისით. ამ თემით ანუ კაჭოხაძე დაინტერესდა, რომელმაც მოაგროვა სხვა სტატისტიკური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორია ინტერესი ამ ქალაქების მიმართ და რამდენად არის შექმნილი ტურისტებისათვის პირობები, რაც მათ ქალაქში მეორე დაბრუნებისათვის ჭირდებათ. რომელი ქვეყნის მოქალაქეები სტუმრობენ ყველაზე ხშირად ქუთაისს და იზრდება თუ არა მათი რაოდენობა წლიდან წლამდე. მოკლედ უფრო მეტი დეტალისათვის სიუჟეტი ვნახოთ. ქუთაისი იმ ქალაქებიდან ერთ-ერთია, რომელიც მრავალსაუკუნოვან ისტორიას ინახავს. ტრადიციული კერძები, უძველესი შენობები და ადგილობრივი კულტურა. ეს ის მთავარი მახასიათებლებია, რის გამოც ქალაქს ტურისტები სტუმრობენ. ქალაქში ვიზიტორების რაოდენობა განსაკუთრებით ბოლო წლებში გაიზარდა, საერთაშორისო აეროპორტის საშენების შემდეგ. სექტემბერში აეროპორტში მგზავრთნაკადი 73%-ით გაიზარდა. ამ წლის 9 თვეში კი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი 450.386 მგზავრს მოემსახურა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 39%-ით მეტია. ქუთაისის ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციის ბოლო 1 წლის განმავლობაში მათი მომსახურებით ყველაზე მეტმა, დაახლოებით 4196-მა გერმანიის მოქალაქემ ისარგებლა. გერმანიას ისეთი ქვეყნების მოქალაქეები მოსდევენ, როგორებიცაა პოლონეთი, რუსეთი, გაერთიანებული სამეფო და საფრანგეთი. ვიზიტორების საერთო რაოდენობა, რომელიც ტურიზმის საინფორმაციო ცენტრს ესტუმრა სექტემბერში 3407 იყო და ეს შაშანდელ სექტემბერზე 1734-ით მეტია. ტურიზმის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი და საბინავებელი ადგილები ამ მიმართულებით ქალაქში საერთო ჯამში 153 ასეთი ადგილია, საიდანაც 13 მაღალბიუჯეტიანი, 45 საშუალო ბიუჯეტიანი და 77 დაბალბიუჯეტიანი სასტუმროა. ამასთან ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის მონაცემებით ქალაქში 3 აპარტამენტი, 1 აპარტ-ჰოტელი, 63 საოჯახო სასტუმრო, 64 სასტუმრო, 4 სასტუმრო სახლი და 18 ჰოსტელია. ქუთაისის მერიის ცნობით სულ ცოტა ხანში ქალაქს ტურიზმის ცენტრის ვებგვერდი ექნება, სადაც სასტუმროებზე, კვების ობიექტებზე და ღირსშესანიშნავ ადგილებზე ყველა სახის ინფორმაცია განთავსდება. მათივე ინფორმაციით მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომ ქუთაისის ტურიზმის ცენტრი იმერეთის რეგიონული ტურიზმის ცენტრი გახდეს, საიდანაც ძირითადი ტურების დაგეგმა მოხდება და ქუთაისი ერთგვარი ტურისტული ჰაბი იქნება იმერეთის რეგიონში. მომავალი წლიდან ქალაქის ბრენდინგიც იგეგმება, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით კვლევების ჩატარებას მოიცავს, რაც როგორც ქალაქის მერიაში აცხადებენ ქუთაისის ტურიზმის მიმართულებით სტრატეგიული სამოქმედო გეგმის შემუშავებაში დაეხმარება. მოკლედ ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს სტუმართან ერთად. ლაშა ბერეკაშვილი, ტურისტული სააგენტო Travel to Georgia's დირექტორი და საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის ხელმძღვანელი გვერდება Skype ჩართვით პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ლაშა. მადლობა იმის რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. რამ ინფორმაციას ხომ არ დაამატებდით იმ სტატისტიკას, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა შეაგროვა?
მოგესალმებით პირველში, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, მადლობა მოწვევისათვის. სტატისტიკასაც შეეხება, სტატისტიკა არის მშრალი ციფრები და რეალობა არის სხვაგვარი. გასულ წელს მინდა გითხრათ, რომ ტურიზმისთვის იყო ერთ-ერთი საუკეთესო წელი, ძალიან დიდი რაოდენობით იყო ტურისტი საქართველოში. წლევანდელი წელიც ვერ ვიტყოდი, რომ ძალიან ცოტა რაოდენობით იყო ტურისტები, მაგრამ გასული წელი მაინც გამოირჩეოდა ამ კუთხით და ამას გრძნობს ყველამ. თუმცა გვაქვს იმედები მომავლის და ვფიქრობ, რომ მომავალი წელი უფრო უკეთესი იქნება, ვიდრე წლევანდელი წელი იყო. მშრალი სტატისტიკის უკან ბატონ ლაშა, დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. რა გულწრფელი რეალობა გვაქვს, თუ შეიძლება მიღმა იმ კომენტარისა, რაც თქვენ ჩვენი საინფორმაციო სააგენტოსთვის გააკეთეთ. პრობლემა საკმაოდ ბევრი არის. ის ნაკადი, რომელიც დღესდღეობით თქვათ, მე ვისაუბრებ ამ შემთხვევაში ქუთაისის გადმოსახედიდან და იმერეთის რეგიონის გათვალისწინებით, ანუ ძალიან დიდი პრობლემა შეხვდა ტურისტებს. წელს ვინც ქუთაისს ტოვებდა, ვინც იმერეთში მოგზაურობდა, ეს ძირითადად ეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, იცით რომ ქალაქში ჯერჯერობით ვერ მოხერხდა მთავარი არტერიის, ტურისტული მთავარი ატრაქციის არტერიის დასრულებისა, თეთრი ხიდი, რომელმაც გააყო ქალაქი და მოწყვიტა რიონის იქეთა ვთქვათ ტურისტული ეკონომიკური ცენტრი, ვთქვათ ცენტრალურ ნაწილს და დიდი დათმა მიაყენა სასტუმროებს, იქ კვების ობიექტებს და ასე შემდეგ. იყო კიდევ პრობლემა დარჩება გზის კუთხით, ან ცენტრალური ქუჩების პრობლემა, რომელიც დღემდე ვთქვათ არ არის მოწესრიგებული, ანუ ქუთაისში ჩამოსული ტურისტი აწყდება ამ მსგავს პრობლემას, რომელსაც ბოლო არ უჩანს. და ვფიქრობ, რომ ეს მაინც კარგი არ არის ქალაქის იმიჯისათვის. პლუს ამას არ არის მწყობრი, ასე ვთქვათ, სტრატეგია, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, თუ ქალაქს რა უნდა, რომ ტურიზმი როგორ უნდა გამვითარდეს ზოგადად ქალაქში და იმერეთზე ამ შემთხვევაში საუბარი. თქვენ როგორც კონკრეტული ტურისტული სააგენტოს წარმომადგენელი, არსებობს თუ არა ერთიანი ტურები, რომელიც კონკრეტული ქალაქის ვიწრო ლოკაციის იქეთ რაიმე მიმართულებით ერთიან ხედვას შესთავაზებს სტუმრებს, რამდენიმე დღეზე გაწერილს ერთდღიან სტუმრებს, ორდღიან ან კიდევ უფრო გრძელვადიან სტუმრებს და ტურებს და ამასთან დაკავშირებით თუ არსებობს რაიმე კომუნიკაცია ადგილობრივ ამ შემთხვევაში ტურისტულ თქვათ მმართველობასთან, რომელიც ამ ინფრასტრუქტურულ ნაწილზეც გარკვეულწილად პასუხისმგებელია და მეორეს მხრივ ამსეთ სტრატეგიულ საკითხებთან დაკავშირებით მათი მხრიდანაც უნდა არსებობდეს რაიმე სახის ხედვა. კეთილი, ჩვენ სექტორები გვაქვს, არა მარტო ჩვენ, არამედ სხვა ტურისტულ სააგენტოებსაც, იგივე თქვა სასტუმროებს, კერძო ჰოსტელების თავაზობენ ტურებს ქუთაისსა და ქუთაისთან ახლო მდებარე ქალაქებსა და რაიონებში, მაგრამ როგორ რაღაცა იცით, ის ტური, რომელიც თქვა მე 2-3 წლის წინ შევთავაზე ტურის, მას სურს კიდევ განმეორებით ჩამოვიდეს იმერეთში და ქუთაისს ესტუმროს, ხო? უკვე ის იგივე ტური და იგივე ობიექტები მას უკვე აღარ აინტერესებს. ის განმეორებითი ტურიზმი ჩვენ რომ განვავითაროთ და ხელი შევუწყოთ ამაში გჭირდება უკვე ხელისუფლების ხარდაჭერა და რაც გულისხმობს ამას. ანუ საჭირო არის ახალი ტურისტული ობიექტების გახსნა, ახალი ტურისტული ობიექტებზე ფიქრი, მუშაობა, ახალ მარშრუტებზე ხელშეწყობა, ახალ მარშრუტებს ხელშეწყობა შესაძლებელი არის კერძო სექტორის და სახელმწიფოს თანადაფინანსებით. რაც შეეხება ახალ ტურისტულ ობიექტებს, ეს წინდაწყდეს ანუ ხელისუფლების გადასაწყვეტი საქმე არის. გულისხმობ მაგალითად კინჩხის ჩანჩქერის პროექტი, რომელიც წელს მაისში უნდა დასრულებულიყო და მოგცემდა შესაძლებლობას, რომ გამეორებითი ტურები გავეკეთებინა მიმართულებით, ასევე ეს არის ნავენახების ღვინე, რომელიც უნდა გახსნილიყო ასევე მაისის თვეში და სამწუხაროდ დღემდეა გახსნილი და თეთრამ ღვინე, ეს არის უნიკალური ღვინე წყალტუბოში, რომელსაც გააჩნია ასე ვთქვათ ესეთი კითხვა მაქვს, ბოლო კითხვა, ამით ჩვენ უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ დრო იწურება. თუ ქუთაისის ტურიზმის მიმართულების ხელმძღვანელთან რამდენიმე დღის წინ მქონდა საუბარი და ჩემს კითხვაზე
არის თუ არა ან შეუძლია თუ არა რაიმე გითხრას ხედვა იმასთან დაკავშირებით რითი შეიძლება იყოს განსხვავებული ქუთაისი და რა შეიძლება შესთავაზოს თლიანმა იმერეთმა განსხვავებული რაღაცა ეს კონკურენტული უპირატესობის მომენტი პასუხად მე ვერაფერი ვერ მივიღეთ თქვენ როგორც კერძო სექტორის და ბიზნეს გაერთიანების წარმომადგენელს ხომ არა გაქვთ რაიმე იდეა ან ნაფიქრი ამ თემაზე რითი შეიძლება იყოს განსხვავებული თუნდაც რეგიონალურ ჭრილში ქართული ბუნების მრავალფეროვნებიდან გამომდინარე, მიღმა ტრადიციულად ჩვენი მაგარი სამზარეულოსი, უფრო მაგარი ღვინის, ალბათ უფრო მაგარი ბუნების, ხო? ეს ყველაფერი გასაგებია. კონკურენტული უპირატესობა რა შეიძლება იყოს ქუთაისის და იმერეთის, ამაზე თუ არის ნაფიქრი? ესე გეტყვით რომ ქუთაისი უკვე არის უნიკალური და განსხვავებული იმ კუთხით რომ ქუთაისთან ახლოს არის ყველაზე მონახულებადი ტურისტული ატრაქციები მაგრამ ამ ატრაქციებს გულისხმობს უნდა გაუმჯობესება და ჭირდება ახალი დამატებითი ატრაქციების შეთავაზების შესაძლებლობა მაგალითად ქუთაისში არის ერთადერთი საქართველოს სერვისი ეს არის ჯომარდობა ქალაქში ქალაქის მონაკვეთზე რომელსაც ჭირდება ხელშეწყობა ინფრასტრუქტურული მიმართულებით და ამისი გაპიარებაც და ბევრი სხვა რამ რაც სამწუხაროდ ჯერჯერობით ქუთაისში არ კეთდება და მინდა მიმართო ტურიზმის დეპარტამენტს რომ ქუთაისს რაღაცნაირად დაუთმოს თავის სამუშაო დროის დიდი ნაწილი გულისხმობს სემინარების ჩატარება, ტრენინგების ჩატარება, ადგილობრივ წარმომადგენლებს რომ შევხვდეს და მოისმინოს ჩვენი ხედვები და ჩვენი პრობლემები მათ შორის. გასაგები, ანუ მე როგორც მივხვდი, ბოლო რემარკიდან კომუნიკაციაც დიდად არ აქვს ადგილობრივ მმართველობასთან. ისეთი საჭირო როგორც უკეთესი ყოფილიყო. ალბათ გვინდა ქუთაისში მეტი ინფოტურის ორგანიზება, მეტი ჩამოსული, ასე ვთქვათ, ტურისტული სააგენტოს წარმომადგენლები საქართველოში, მეტი დრო რა დაყო ქუთაისსა და მის შემოგარენში, ასევე ქუთაისში გჭირდება ჩვენ ტურისტული ბაზრობის გაკეთება, რომელიც სამწუხაროდ რამოდენიმე თქვენ გაქვთ იდეები და არ გყავთ ჯეროვანი მომსმენი. შეიძლება ესე თქვა, ისე ითქვა. ლაშა მე ვაფასებ თქვენ დიპლომატიას, ამ შემთხვევაში უკვე ჩემი კითხვები წარემართება სხვა ბენეფიციარებისკენ, რომელთანაც აუცილებლად მოვკითხავთ ამ თემას. ცხადია თქვენთანაც ვშევებით კავშირზე და მე მადლობელი ვარ იმ კომუნიკაციის, რაც არის თქვენს და ჩვენს გუნდ შორის. ეს იყო ლაშა ბერეკაშვილი. გარდა იმისა, რომ ლაშა არის ტურისტული სააგენტო Travel to Georgia-ს დირექტორი, იგი საქართველოს ახალგაზრდა გიდების ასოციაციის ხელმძღვანელია და მისი ხმა ხშირად იქნება გაგებული BMG-ს ეთერში და ყველგან. ამით ჩვენ შეგვიძლია საქმიანი დილა დავასრულოთ. დიახ, ანა მეცხრეცაზეა სიხარულით. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ის უკვე მიეცემა განცხრომას BMG-ს გუნდის სხვა წევრებთან ერთად და გააგრძელებს შრომას ხვალინდელი უკეთესი დღისთვის, რომ საქმიანი დილაც და ქალების ნარატივის და სხვა თემების მოგიმზადოთ. ეხლა ბოლო წუთები აქვს საეთეროს, რომელიც გაგიჟებულია, ისე ელოდება, რომ მე დავასრულო საიმისოთ, რომ გადავიდეს ნიუსზე. და როგორც ჩვენმა ექსპერტმა ბექა შარაშიძემ უთხრა, ეს ასწრაფოდ გასაკეთებელია, რადგან მას ძალიან სერიოზული ინფორმაციები მიუწოდებია. არ გემშვიდობათ, გიორგი, ქალების ნარატივის ეთერში. ქალების ნარატივის დაბრუნდებით მალე. ოღონდ მანამდე საინფორმაციო სამსახურის გამოშვება 11 საათზე დაელოდეთ. დარჩით TV პირველზე.